მოგესალმებით კიდევ ერთხელ ჩვენ ვაგრძელებთ საუბარს მამამთავარი იაკობის შესახებ. დღეს არ ვიცი, ესე იგი ჩვენი მიზანდასახულობა რა არის უახლოეს პერიოდში. ჩვენ მალე გადავალთ მოსეწინასწარმეტყველზე, ძალიან პრინციპულ ლექციებს დავიწყებთ, აი მართლა უმნიშვნელოვანეს ლექციებს დავიწყებთ. გუშინ ქონდა სხვადასხვა ძალიან საინტერესო ლექცია სოლომონის ეპოქას განვიხილავდი, შეუჯერეთ თამარის ეპოქა, რაღაცნაირად პარალელი გავაკეთე ამასთან დაკავშირებით და ძალიან საინტერესოდ გამოჩნდა ის, რომ რამხელა საფრთხე და რამხელა კრიზისი იწყება, როდესაც ხდება სახელმწიფოს იდეალიზება, როდესაც ხდება თუნდაც სამშობლოს აღმერთება და სამშობლოსათვის ხდება ყველანაირი პოლიტიკური, ასე ვთქვათ, განაზრახის რეალიზება, ოღონდ ის იყოს ძლიერი და ოღონდ ის იყოს გავლენიანი და ის იყოს, ასე ვთქვათ, ხო, ძალიან ისეთი, რა ქვია, მისი დომინირება ფართოდ ვრცელდებოდეს. რომ როგორც წესი, როდესაც გამოცხადებით ჭეშმარიტებაზე ორიენტირებული საზოგადოება და სახელმწიფოს ასეთი კულტი გაუჩნდება, აუცილებლად ეს სახელმწიფო ხელში დაინგრევა და ჩვენ ამას ნელ-ნელა ახლა ძალიან შორს წავედი სოლომონის შუაში, უბრალოდ უახლესი მიზანდასახულობა ჩვენი იქნება ასეთი, რომ დავასრულებთ, ესე იგი დღეს ალბათ ვერ გადავალ ნახავ იოსების შესახებ თხრობას დავასრულებ და ალბათ ორ შეხვედრაში, მაქსიმუმ ორ შეხვედრაში ჩვენ მოსეწინასწარმეტყველს დავიწყებთ და შევეხებით უპრინციპულეს ელემენტებს, რომელმაც კიდევ საინტერესო თემები უნდა გახსნას წინ და წინ. კარგით, ახლა გავიხსენოთ რა ხდება. იაკობი არის ლაბანთან, ანუ თავის სიმამთან, მიძიასთან და შესაბამისად სიმამთან. მან იქორწინა ლიაზე, იქორწინა რაქელზე, ჯერ ლიაზე, მერე რაქელზე. და ჩვენ შემდგომ მათი მხევლებისაგანაც ყავს იაკობს შვილები, ანუ თანაცოლებისაგან ეს ტრადიციულ პრაქტიკაში უკვე აი ეს ცოლი, თანაცოლი, მხევალი, ანუ ხარჭა უკვე პრაქტიკაში შემოდის და პრაქტიკულად ეს ისრაელის წიაღში აბსოლუტურად მისაღები იქნება, მაგრამ შემდგომ მოსეს კანონმდებლობით რეგულირებადი გახდება და ჩვენ ვისაუბრეთ იმასთან დაკავშირებით, ეს ყველაზე მნიშვნელოვანი ამ ქორწინებაში რაც იყო, გახდათ ის, რომ რადგან იაკობს უყვარდა რაქელი და არ უყვარდა ლია და რადგან იაკობი აგრძელებს აბრაამის და ისააკის გზას, ამიტომ რაქელმაც უნდა გააგრძელოს სარასა და რებეკას გზა, რაქელიც სარასა და რებეკასნაირი უნდა აღმოჩნდეს წმინდა წერილის ფურცლებზე და მართლა ამას მინიშნებითად ასე გააკეთებს წმინდა წერილი, იტყვის კიდევაც, რომ რადგან იაკობს რაქელი უყვარდა, ამიტომაც უფალმა საშო დაუშვო რაქელს, ანუ რაქელმაც უნდა იტვირთოს სიბერწის სიმძიმე, უნდა იტვირთოს ბერწობიდან გამომდინარე შეჭირვება, რომელიც შეიძლება მას დახვდეს წინ და ჩვენ ახლა ყურადღებას არ გავამახვილებ ამაზე, მაგრამ ცოტა მოგვიანებით, როდესაც სამუელ წინასწარმეტყველზე და ისრაელის უკანასკნელ საჯულზე ვისაუბრებთ, იქ ვიტყვი, რომ აი ეს მაგალითები, ბერწი ქალი, რომელიც მაინც უყვარს ქმარს, ანას მაგალითის, სამუელის დედის მაგალითის შესანიშნავად გამოჩნდება. ჩვენ ვიგვითითებს ქრისტიანულ გააზრებაზე ქორწინებასთან დაკავშირებით და სიყვარულთან დაკავშირებით, რომ ქრისტიანული აზრი ქორწინებაზე არ ტრიალებს და ქრისტიანული აზრი სიყვარულთან დაკავშირებით არ ტრიალებს შვილთა ხმის გარშემო. შვილთა ხმა პოპულაცია ეს ცხოველსაც ახასიათებს და ცხოველისთვისაც არის ის ამ ცხოვრებით ცხოვრობს გარდა ბიოლოგიური დანიშნულების, რომელიც მის კოდირებაშია ჩადებული და ის უნდა თუ არ უნდა მაინც აღასრულებს ამ ციკლში, ამ ცირკულაციაში წარმოდგენილი ცხოველის ძირითადი ფუნქცია არის ჭამა და გამრავლება, მეტი არაფერი არ არის. და ქორწინების დაყვანა, სიყვარულის გააზრება ქრისტიანობაში, იმიტომ რომ შენ შვილები ყავდეს, ეს არის ღრმად წარმართული და აბსოლუტურად მიუღებელი აზრი ქრისტიანობაში. ამის შესახებ, როგორც ვთქვით, როდესაც სამუელ წინასწარმეტყველს შევეხებით და მისი დედის სიბერწეს შევეხებით, იქ დავძრავთ სიტყვას. ახლა ეს მინდა ეს უბრალოდ გავიხსენოთ, რომ რაქელი არის ბერწი და ჩვენ ისიც გავიხსენოთ, რომ იაკობმა ლაბანთან იმსახურა 20 წელიწადი, ანუ პირველი 7 წელიწადი იმსახურა და რაქელი უნდა მოეყვანა ცოლად და მოტყუებით ლია გააყოლეს. შემდგომ მეორე 7 წელიწადი იმსახურა იმისათვის, რომ აი რაქელიც ცოლად მოეყვანა მას, ეს არის 14 წელი და ამის შემდგომ იაკობა იმსახურა 6 წელი იმისათვის, რომ რა ქონებასაც მოიკრებდა, ის უკვე მისი პირადი ქონება გამხდარიყო.
და მე-7 წელს უკვე იწყება ის სამები, რომელსაც დავიწყებ, ანუ სულ ლაბანთან იაკობმა დაყო 20 წლის განმავლობაში. 20 წლის განმავლობაში არც ერთი დღე არ უმსახურია იაკობს რაქელისათვის 14-ვე წელი იმსახურა. ამათეთ არც ერთი დღე არ უმსახურია იაკობს ლიასათვის 14-ვე წელი იმსახურა რაქელისათვის და ის 6 წელი უკვე ოჯახისათვის, რომ ოჯახმა რაღაცა ქონება დააგროვოს. 20 წელი, 20 გაუსაძლისი წელი იაკობის ცხოვრებაში. მე რატო ვაკეთებ ამაზე აქცენტს, სანამ გადავალთ მნიშვნელოვან თემაზე დღეს ჩვენ უნდა ვისაუბროთ იაკობისა და ღმერთის შეკინებაზე და აქეთკენ უნდა წამოვიყვანო ნელ-ნელა ჩემი აზრი. რატო ვამბობ ამას? ახლა ცოტა ეს მონაკვეთი რა მონაკვეთსაც ჩვენ ვეხედით იაკობი ახლა უნდა წამოვიდეს ლაბანის სახლიდან და უნდა წავიდეს თავის სამშობლოში. აი ეს მონაკვეთი წმინდა წერილში ისევე როგორც მოსეწინას 13-ს ახასიათებს სისტემური თხრობით არის გადმოცემული და შესაბამისად ჩვენ აი კავშირები უნდა დავადგინოთ თხრობის თლიან კონტექსტში რა მდგომარეობაშია იაკობი. ერთ ადგილას იაკობი მოყვება კიდევაც ამ მდგომარეობაშია. მეორე ადგილას ამას სიფიცხით გამოაჩენს, რატო ამას ვნახავ თავის ადგილას და აი ამ ყველაფერს რეზუმირებას რო ვაკეთებთ, აღმოჩნდება საინტერესო ამბავი, ის 20 წელი რა ხდებოდა იაკობის ცხოვრებაში. პირველი მეგობრებო, იაკობს ლაბანთან ცხოვრებისას შეეძინა, რაც ჩანს წმინდა წერილიდან 12 შვილი, 11 ძე და 1 ასული. ანუ 12 შვილი კი შეეძინა, მაგრამ 12 ძე არა. ის მე-12 რო წამოვა მე ქანაანში რო ჩამოვა, არ შეეძინება. ამ ეტაპზე იაკობს ყავს 11 ძე და 1 ასული. სასული შეიძლება სხვაც აყავს, მაგრამ აქ ასახელებს 1 ასულს წმინდა წერილი, ეს არის ლიას შვილი დინა და აი ამ 12 შვილთან 11 წლისა და 1 ასულით არის მისი ერთსოლიანი და სამთანაცოლიანი ოჯახი წარმოდგენილი. მე უბრალოდ გეტყვი და მე კიდე შეგახსენებ, მაგრამ ახლა ვიტყვი, პირველ შვილს ქვია რუბენი. ეს არის პირველ შემდგომში ქვია სიმონი, მერი არის ლევი და ლევისგან წამოვა სამღვდელო ტომი, ლევიტელები აქედან წამოვიდნენ სწორედ და მეოთხე შვილს ქვია იუდა. ყველა შვილი შემიძლია ვილაპარაკო, მაგრამ ამ ლექციისათვის არ საჭიროებასაც წარმოადგენს. მეოთხე შვილს ქვია იუდა. ამას ეს ძალიან კარგად დაიმახსოვრ. ჩვენთვის ეს პრინციპულად მნიშვნელოვანია და ჩვენ შევეხებით მე ერთ მომენტს, როდესაც იუდაზე ცალკე ვილაპარაკებთ, ეს იუდა უნიშნულოვანესი პერსონა გახლავთ წმინდა წერილის მუსლებზე, უკვე ხვდებით მე რასაც გულისხმობ, რომ იუდადან წამოვა იუდას ტომი, იუდას ტომიდან იქნება დავით მემსალმუნე, ხოლო ჩვენ მაცხოვრის ერთ-ერთი ეპითეტი გახლავთ, რომ ის არის ძე დავითის, ეს იუდა ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია და იმიტომ ვამბობ. ნუ ის სხვა შვილებიც შეეძინება იაკობს როგორც გითხარით და აი ამ ნუსხაში რომელიც ჩამოვასახელდა, რომელიც ახლა მე მჭირდება, უბრალოდ ცოტა ხანში დაგვირდება ძალიან ერთი პიროვნება უნდა დავასახელოთ კიდე, ეს არის ის ვინც რაქელისაგან შეეძინება, რაქელ საშუს გაუხსნის უფალი, ანუ მისი სიბერწე დათმობილი იქნება ისევე როგორც შვაძე, სარამ და შვაძე რებეკამ, რაქელი ჩვავს ძეს და ამ ძეს ერთვება იოსები. ბიჭებო, ძალიან გთხოვთ ყურადღებით მისვენოთ და იმას მიაქციოთ ყურადღება. ნახეთ. აბრაამი გვახსოვს, ხო? აბრაამი ყავს ისმაელი, მაგრამ აქცენტი გაკეთება ისააკს. მერე ყავს ისააკი და ისააკს ყავს ესავი და იაკობი. ისააკი ესავისგან არის, მაგრამ აქცენტი გაკეთება იაკობს. აი ახლა იაკობიც ასია. იაკობს ყავს პირველში ეს არის რუბენი. მაგრამ ასე ყავს საყვარელი ცოლისაგან პირველში ეს არის იოსები. და ახლა ისე როგორც აბრაამი ისმაელზე, ისააკი ესავზე, იაკობი იოსებზე აკეთებს ძალიან დიდ აქცენტს. ეს არის ის, ვის შესახებაც ჩვენ დღეს თუ ვერ მოვასწარით, შემდეგი შეხვედრიდან თავისთავადია, იმის შესახებაც ჩვენ თხრობას დავიწყეთ. აი ეს არის წარმოდგენა. ახლა ის 14 წელი და ის დამატებით 6 წელი ასია დახასიათებული წმინდა წერილში. ორ ადგილას არის ეს წარმოდგენა და ჩვენ რეზუმირებულად წარმოვადგინოთ. მეგობრებო, ეს გახლავთ 20 წელი, როდესაც აი წარმოიდგინეთ საკუთარი თავი წარმოიდგინეთ. 20 წელი აბსოლუტურ უსამართლობაში ცხოვრობს იაკობი და ხმას არ იღებს. აი აბსოლუტურ უსამართლობაში ცხოვრობს და ხმას არ იღებს, არ წუწუნებს, არ ჩივის, ზის და ამას ყველაფერს ითმენს. აი ხანდახან ჩვენ გვახასიათებს ხოლმე ასეთი რაღაცა, რომ ელემენტარულ უსამართლობას ვერ მოგითხოვთ ხოლმე. და გასაგებიც არის ეს, აბსოლუტურად გასაგებიც არის, მაგრამ ჩვენ გვყავს საოცარი მაგალითები და ეხლა იაკობზე ვსაუბრობ, 20 წლის განმავლობაში ითმენს, ხმას არ იღებს. ეს პირდაპირ არის დაფიქსირებული წმინდა წერილში, რომ სიტყვა არ შეუბრუნებია ამ უსამართლობაზე ლაბანისათვის.
შეგიძლიათ წარმოვიდგინოთ 20 წელი ასე ცხოვრება? მე მინდა გითხრათ როგორ შეძლო ეს იაკობმა. თვითონ ამბობს ამას იაკობი. იაკობს მთელი ცხოვრება ახსოვს, რომ მამამისის ღმერთი არის მასთან. აი ეს გახლავთ ერთადერთი მიზეზი, რაც იაკობს აძლევს, უბრალოდ მიზეზი კი არა, ახსნა იმისა, როგორ მოახერხა იაკობმა, რომ მან ისა, რა ქვია, 20 წლის განმავლობაში უმძიმეს პირობებში, უმძიმეს უსამართლო და ყველაზე უსამართლო მდგომარეობაში გაატარა ცხოვრება და ჩივლი არ დაცდენია ერთი წუთით. გაგახსენებთ ბეთილის სიზმარს. ბეთილის სიზმარში ღმერთმა უთხრა იაკობს, რომ ეს მიწა, რომელზეც წევს, მისი და მისი მოთხოვნის მოუწია და მისგან გამოვა კაცობრიობის მაკურთხეველი. იაკობის აღთქმა, რომ თუ ღმერთი მშვიდობით მოაბრუნებს მას, მისცემს სამოსელს და საზრდელს, მოვა აი ამ იმასთან, რა ქვია, მსვეთა, რომელიც აღმართა და ზეთისხო და მიაცეთ შესილავს უფალს. აი 20 წლის წინ ნათქვამი ეს სიტყვები და 20 წლის წინ ნანახი სიზმარი იაკობს ამ 20 წლის განმავლობაში აძლევს სულიერ ძალებს, რომ ამ უკიდურეს უსამართლობაში გაწმოს. მეგობრებო, ეს გახლავთ ერთგვარი გააზრება წმინდანისა. წმინდანი ხასიათდება ამით. წმინდანს ყოველთვის ახსოვს. არავიწყდება. ახსოვს რაღაცა ისეთი საკრამენტალური, რაც მის ცხოვრებაში მოხდა. ახსოვს რაღაცა ისეთი, რამაც ის ღმერთთან დააკავშირა. რამაც მას რაღაცა იმ გზისკენ მოუწოდა, აი ეს ყველაფერი, ეს მომენტები ახსოვს და არავიწყდება. ძალიან საინტერესოდ არის ეს წარმოდგენილი ყოვლადწმინდა დედოფალთან დაკავშირებით, რომელზეც დათქვამია, რომ დაიმარხავს ღვთისმშობელი ყველაფერს იმახსოვრებდა. აბსოლუტურად ყველაფერს იმახსოვრებდა. აი გუშინ იყო მირქმის დღესასწაული. ხო, გუშინ არის. გუშინ ხო, სწორია, ხო. გუშინ იყო მირქმის დღესასწაული და ნახეთ მირქმაზე რა საინტერესო რაღაცაა ნათქვამი, როდესაც სიმეონ ღვთისმემრქმელი შეხვდება დედოფალს და სულიწმიდით აღსილი იწყებს წინასწარმეტყველებას, იქ სხვათაშორის ქართულ თარგმანში ცოტა სხვანაირად გვაქვს, ქართულ თარგმანში გვაქვს, რომ ესე დგასო, დგას არა წევს. ბერძნულში გვაქვს წევს, იმიტომ რომ ასე ხელში ეწვინა მაცხოვარი სიმეონს და ღვთისმშობელს ეუბნება, რომ აი ეს ბავშვი, რომელიც გიწევს, კიდევ ერთხელ დაგიწვება ესე ხელზე, მაგრამ ეს დაწოლა შენს ხელებზე, დიდი კაცი რო იქნება, როგორ უნდა დაუწვეს ხელებზე. აი რაღაცა ისეთი იმიტომ დაგიწვება, რომ შენ სულში მახვილი გაიგვისო. რაღაცა ძალიან ახლა რო გახარებული ხარ შვილი გიჭირავს ხელში, ეს შვილი გეჭირება ხელში უკვე ძალიან გამწარებულს. კინა გაივლის შენ სულ, მახვილი გაივლის შენ სულში. აი ეს ძიმე სიტყვები და ღვთისმშობელი, რომელიც აი ამ საოცარ საიდუმლოს ემსახურება, აი ამ საოცარ ბედნიერებაში და სიხარულშია, მხოლოდ ჩობილი, თავისი ხალწულებრივად ჩობილი ძეყავს და აი ამ დიდებულებაშია უფლის წინაშე წამდგარი, ამ სიტყვებსაც დაიმახსოვრებს. ღვთისმშობელი 3 წლის განმავლობაში ელოდება. ბაბადეთ 3 წელი რამე თქვა შემთხვევაში 33 უნდა მეტყვა თავისავად ცხადია. როდის გაივლის მახვილი მის სულში. აი ეს ძალიან საინტერესოა, ელოდება ყველაფერს იმახსოვრებს, ღვთისმშობელი და ეს გახლავთ სიმეონ ღვთისმეტყველის აი ეს სიტყვები გახდათ რაღაც მაუწყებელი მისი, რომ შენ რაღაცა დიდი ტკივილი გელოდება და ამ ტკივილის მიღმა სიხარულს მოელოდება მთელი კაცობრიობა და ამასაც იმახსოვრებს ღვთისმშობელი. ეს ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია წმინდა წერილს ცხოვრებაში. რატო ვამბობ ამას? რატო გავაკეთე ეს აქცენტი, რომ იაკობია ასეთი. იაკობი კიბის სიზმარში კიბის მნახველი იაკობი და კიბეიცის სიმბოლოა ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ასეთი პიროვნება ის 20 წლის განმავლობაში ძალიან შევიწროებულ ცხოვრებაში ძლებს, იმიტომ რომ ახსოვს ღმერთთან ურთიერთობა, ახსოვს სიზმარი და ახსოვს ის, რაც გააკეთა მან ღვთისმსახურებისათვის გადადო თავი. გახსოვთ მე თქვენ გითხარით და გიმეორებთ. იაკობის ცხოვრება 2 ნაწილად იყო ფამათი. პირველი ნაწილი სანამ ის კურთხევას გაისაკუთრებს და მეორე ნაწილი როცა ის კურთხევას გაისაკუთრებს. სანამ ის კურთხევას გაისაკუთრებს, მისი ცხოვრება არის მისი ცხოვრება არის მშვიდი, მისი ცხოვრება არის ლაღი და მას რაღაცა შეჭირვებები არ აქვს, მაგრამ როგორც ღვთისმსახურებას გაისაკუთრებს, როგორც კი ამ მისის მსახურად გადადებს თავს, მისი ცხოვრება იწყება, ცხოვრებაში შემოდის ფათერაკები, შემოდის ტკივილი, შემოდის სიმწარე და ის ყველაფერი იაკობის პიროვნებას საოცრად კარგად ახასიათებს. და რაში გამოიხატება ის უსამართლობა, რომელი უსამართლობითაც რა უსამართლობაშიც იაკობა იცხოვრა 20 წლის განმავლობაში.
საქმეს და ამას თვითონ იაკობი ამბობს. სხვათა შორის ერთი ძალიან საინტერესო რამე წერია წმინდა წერილში, რომელსაც ეს ამ ფაქტის გარშემო მეცნიერება ძალიან ტრიალებს და ძალიან საინტერესო დასკვნებსაც აკეთებს სხვათა შორის. აი ამბავი რომელიც წერია წმინდა წერილში. ლაბანი უთანხმდება იაკობს. რომ აი 14 წელი რო გავა და ახლა უკვე ქონების დაგროვებაზე უნდა გადავიდეს, ხო? ფარიდანო რომელიც ფარაო თუ მოიგებსო დაწინწყულებს, დახატულებს, ხო? ანუ ჭრელი მას, ხო? ის შენი იყოსო. და ერთი ფერისას იქნება, თეთრი იქნება თუ შავი. ის ჩემი იქნება, რატო? უფრო იოლი არის, უფრო პოპულაცია იმისა, ვიდრე ჭრელი იმისა, ხო, ნაშიერისა. და ხდებოდა ის, რომ იაკობს რაღაც განუკუთრებდა ლაბანი. სწორედ ის ფერი ბრავდებოდა, ანუ იმ დროს ჭრელები და ხატულებს იგებდა სულ ფარა. ლაბანი მივიდოდა და ეთქოდა, არა, ესე კი არა, მე პირიქით გითხარი და წაართვევდა ამ იმას, რაც იაკობს ეკუთვნოდა შეთანხმებისამებრ და რაც ცოტა იყო იმას დაუტოვებდა. შემდგომ ფარა პირიქით იმას იგებდა, სწორედ რაც იაკობს შეახვალდა და არა, ხატულები იყო ახლა იაკობისა და კი 20 წლის განმავლობაში ასე უცვლის პირობებს და ასე იმაშვება ლაბანი ასე ავიწროებს იაკობს. იაკობი თვითონ იტყვის, ერთი დადლე ჯილი ცხვარი არ მომიყვანია შენთვის. ერთი ნატაცები, ერთი დამხმარალი ცხვარიც არ მომიყვანია შენთვის. თუ რამე დაიკარგებოდა ჩემი ქონებიდან ზღავდი. დილით, რა ქვია, ხო, დღეს სიცხე მაზრობდა და ღამე ყიდვაში ვიწექი. არ მქონდა არანაირი თავშესაფარი. 20 წლის განმავლობაში წარმოიდგინეთ, ბიჭებო, აი 20 წლის განმავლობაში უსამართლოდ, სიცივეში, პაპანაკებაში არანაირი თანალმობა, არანაირი გულის ტკივილი, არანაირი შებრალება არ არსებობს. ეს კაცი უდოტუნველად ზის და თავის საქმეს აღასრულებს. ისა იაკობი ამბობს კიდევაც, როგორ ხდებოდა ის, რომ ლაბანი რო იტყოდა, ეს ჩემი იყოსო, ის ცოტა იყო პოპულაციაში და იაკობს რასაც განუკუთრებდა, ეს შენი იქნებაო, ის მას მეტად იგებდა, ანუ ხატულებს მეტად იგებდა ფარა. ერთ საინტერესო ამბავი წერია წმინდა წერილში, რომელიც სხვადასხვა იაკობმა გაიგო გამოცხადების შედეგად. აი ამ გამოცხადებაში კიდევ ერთხელ არის ორი რამეა ნაჩვენები. პირველი ნაჩვენებია ის, რომ ღმერთი ეუბნება მას, ღვთის ანგელოზი წერია, მაგრამ მე უშუალოდ პირველ პირში საუბრობს, ღმერთი ეუბნება მას, რომ ნუ ეშინია, რადგან ის არის მასთან. ანუ ეს ყველაფერი, ეს მეგობრებო გაგებულია როგორც იაკობის ასკესა. აი ასკეტურ გზას გადის იაკობი, გადის აი ამ თავისი სურვილების მოთვინიერების გზას, გადის საკუთარ თავზე ამაღლების გზას. მე მოსეზე ვიტყვით ზუსტად ისე, 40-სთან 20 არა 40 იქნება ეს უკვე 40 წელი იქნება და ესე ძალიან მნიშვნელოვანია. რომ აი ამ ასკეტურ მოღვაწეობაში იაკობმა არ უნდა მოიწყინოს, ამ ასკეტურ მოღვაწეობაში იაკობი უნდა გამტკიცდეს, რადგან უფრო დიდი მისია ელოდება წინ და უფრო დიდი რამ ელოდება წინ. აი ამავე გამოცხადებაში ჩვენ გვაქვს მოცემული ის, როგორ მოახერხებს იაკობი იმას, რომ თუ კი დაწინწყულები და ხატულები მისი უნდა იყოს, სწორედ დაწინწყულები და ხატულები მოიგოს ფარამ და ეს პოპულაციაში ეს იყოს მრავლად. ამას ეუბნება ანგელოზი, როდესაც ფარა ახურდებოდა და წყალზე ჩავიყვანდი. აი ანგელოზი ეუბნება, ჯოხი უნდა გათაროს. როგორ დაწინწყული ჯოხი, თხანკე უნდა გათაროს, წინწყლები უნდა დატოვოს. ადგილ-ადგილ. და ეს ჯოხი უნდა ჩააგდოს წყალში. დაწინწყული. და ეს ცხვარი, რომელიც სვავს ამ იმას და დაწინწყულებას უყურებს, ხო შეხედავს, სწორედ ხატულებს და დაწინწყულებს მოიგებს იმაში, ანუ რაღაცა წყლიდან რაღაცა ინფორმაცია გადადის და ამ ინფორმაცია ილექება და ამ ინფორმაციის შედეგად ხდება რაღაცა მათმე, ანუ ხო შეიძლება ასეთ რაღაცა დაწერა წმინდა წერილში, ნუ გეშინია იაკობ დაწინწყულებს გაამრავლოს, ახლა ეთქვა ეს არა, რაღაცა აი ეს მომენტი ჩადო წმინდა წერილმა, რომელიც ეთყობა ტრადიციაში მე არსებობდა და რომელზეც ეთყობა მეცნიერული დასკვნა არა, მაგრამ მეცნიერული განცდა იყო იმისა, რომ აი ამას რო გააკეთებ, ასეთ შედეგს მიიღებ. და დღეს როგორც გითხარით, მეცნიერებაში არის ძალიან ისეთი გაბედული მცდელობები იმისა, რომ წყლის მეხსიერების შესახებ იმუშაონ და ძალიან საინტერესო დასკვნებამდე მიდიან. ეს მართლა ძალიან მნიშვნელოვანია და კიდევ ერთხელ საცნაურდება ის, რომ ის ჭეშმარიტებები, რაც წმინდა წერილში წერია, წმინდა ეს მეცნიერებას კი არ უპირისპირდება, არა მეცნიერება თავის თავს ავალდებულებს, რომ ეს ჭეშმარიტება ახსნას მიზეზშედეგობრივი კავშირი და რაღაც კანონზომიერება იპოვოს ამაში, თორე არანაირ დაპირისპირებაზე თავის თავაცხადი აქ საუბარი არ იქნება, აბსოლუტურად გამორიცხულია. აქ კიდევ ნათქვამია, ხო, აი ეს 20 წელი არის ასეთი 20 წელი. და იაკობი მიუხედავად ამისა შევიწროებულია, მაგრამ
ანუ გარეგნული ახლა ისი თქმა მინდოდა სად მოვდიოდი მე იაკობი გარეგნულად რო შევხედავ შევიწროებულია ჩაგრულია დევნილია მაგრამ შედეგი პირიქით არის პირიქით ის მდიდრდება ის ძლიერდება ამიტომ გითხარით ეს იაკობის სახე ძალიან საინტერესო ეს არის წმინდანის სახე ქრისტიანული წმინდანი არის სწორედ ასეთი ქრისტიანი წმინდანი არის სწორედ ასეთი სუსტი მაგრამ გამარჯვებული შევიწროებული და რო შეხედავ ამ ის იმედი უნდა კონდეს ეს სიმძლებელია და ისი გამკეთებელია მაგრამ ძლევა მისია ეს ძალიან საინტერესოა ვინაიდან როდესაც ჩვენ საუბრობთ ამ რელიგიაზე რომ რელიგიასაც ქრისტიანობა ეწოდება ამ რელიგიაში არის ერთი ძალიან საინტერესო მომენტი როდესაც ჩვენ ხვდებით მოწამეებს მოწამე აი რა მოვლენაა ეს მოწამე ვინ არის ვისაც ღმერთის იმედი აქვს ხო ვისაც ღმერთის იმედი აქვს გარდა იმედი აქვს სიყვარული აქვს და ამით ვილის ეს მოწამეობაზე სწორედ მაგრამ ამას თავი დავანებოთ ამ უზემოეს საფრთხეს თავი დავანებოთ ის შესაძაც აღსარებლობით ყვაწყლზე მიდის ის შესაძაც მოწამეობრივ გზაზე მიდის მიდის სწორედ ამიტომ რომ მას იმედი აქვს რომ ღმერთი არ მიატოვებს მას ღმერთი გააძლიერებს და სადაძლიერებს აბა ბოლოს მოკლავენ სადაძლიერებს აბა რასაც უნდა იმას უშვებია ეს არის საიდუმლო სწორედ რომ აი ამ დროს ის გარეგნულად შევიწროებული, გარეგნულად დევნილი, გარეგნულად დასუსტებული სინამდვილეში არის გამარჯვებული. ვინაიდან იმარჯვებს არა ის, არამედ იმარჯვებს მასში ქრისტე. ეს არის ქრისტიანი მორწმუნის საიდუმლო. ქრისტიანი მორწმუნე არასდროს არ ამბობს, რომ ის არის მოღვაწე, რომელმაც რაღაცას ძლია. პავლე მოციქულის სიტყვები მის ცხოვრებაში ისახება პირდაპირ. ვინ ცხოვრობს ჩემში, მე კი არა, ქრისტე ცხოვრობს უკვე ჩემში. ქრისტე მოქმედებს ჩემში, ანუ პავლე რასაც აკეთებს, ეს ქრისტეს საქმეა, პავლე იარაღი მეტი არაფერი. მე რაღაცა გავაკეთე ქრისტიანის ცხოვრებაში ვერ იტყვით, შეიძლება შევხვდეთ ვიღაცას, ავიცი, რომელიც ამბობს, რომ დადის ანათებს, რომ დადის რაღაცა ყველგან სიწმინდეს შეერდა რაღაცა, ის ძალიან მძიმე სულიერ მდგომარეობაშია და ძალიან ავადარი სულიერი თვალსაზრისით, მაგრამ ნამდვილი ქრისტიანი სწორედ ამაზე აკეთებს აქცენტს. ქრისტიანული ასკეზას ამას გულისხმობს. ნახეთ, შეუდარეთ ერთმანეთს ნებისმიერი რელიგიის ასკეტი და ქრისტიანი ასკეტი. რითი განსხვავდებიან ისინი ერთმანეთისაგან. აი, ყველაზე ახლოს ეს ცუდი სიტყვა, მაგრამ პარალელისათვის ძალიან კარგად გამოდგება, რომ შეუდაროთ ერთმანეთს ბუდისტი ბერი და ქრისტიანი ბერი. ასაკეთებს ბუდისტი ბერი, ორივე ერთის ვნებებს. ორივე ცდილობს ამ ვნებებზე ამაღლდეს, ამ ვნებებს ძლიოს და რაღაც ასე შემდგომ, მაგრამ საინტერესო რა გახლავთ ცით? რაღაცა დრო რომ გავა ბუდისტი ბერი რომ ასკეტურ ღვაწლშია და ქრისტიანი ბერი რომ ასკეტურ ღვაწლშია, აი ამის მერე იწყება ყველაზე საინტერესო რა. ბუდისტი ბერი გარკვეული ასკეტური ღვაწლის მერე იტყვის, რომ ის რაღაცას მიაღწია, რაღაცას გადალახა, რაღაცას საფეხურზე ავიდა. იმ დროს, როდესაც ქრისტიანი ბერი იტყვის, რომ რაც ეს მოღვაწეობის შედეგად ამბობს, რომ უფრო ცოდვილია და ვერაფერი ვერ გააკეთა და ეს დაუკმაყოფილების აშკარა გზნობა აქვს. მაგალითად, სისოიდთან დაკავშირებით ნათქვამია გარდაცვალების წინ ტიროდაო და ძმები ეკითხებიან რა გატირებს მამაო და სისოიდი პასუხობს ნეტავ კიდევ ცოტა დრო მომცეს ღმერთმა სინანულისთვისო და ძმებს გაუკვირდებათ შენ კიდე სინანულისთვისო ახლა ორი და ერთი ვარიანტია სისოიდი დააფერისტონდა ან და მართლა ქონდა გააზრება იმისა რომ მან ვერ მოასწრო სინანული აი ეს მომენტი ეს გარეგნული მხარე ვერ ახასიათებს იმ შინაარს და შინაარს სინამდვილეში ქრისტიან მოღვაწეში და ეს ძალიან კარგად ისახება მამამთავარი იაკობში. მამამთავარი იაკობი არის სახე, საოცარი სახე მორწმუნისა და საოცარი სახე ასკეტისა და მოღვაწისა. სხვადასხვა შორის ეკლესიის შინაარსიც ეს არის. ახლა რას მივაქციოთ ხო? წმინდა წერილში ამბავი უნდა დაიწყოს იმასთან დაკავშირებით, რომ იაკობი უნდა წამოვიდეს უკან. ღმერთი გამოეცხადება იაკობს და ეუბნება, რომ ადგეს და წამოვიდეს მამამისის სახლში, დაბრუნდეს უკან. მაგრამ აი სანამ დაბრუნება მოხდება, ერთი კონფლიქტია დაწერილი წმინდა წერილში. ლაბანის ძეები, ანუ ცოლის ძმები იაკობისა, ამბობენ ასეთ სიტყვებს. ყველაფერი მამაჩვენის ქონებისა, რაც იყო, წაიღო იაკობმა. ქვეგამხედვარე შეიქმნენ ძენი ლაბანისანი იაკობისა, ნათქვამია წმინდა წერილში, ანუ საუბარია იმასთან დაკავშირებით, რომ ისე აღარ უყურებდნენ იაკობს, როგორც ადრე უყურებდნენ. ამისი მიზეზი რა გახლავთ, იცით? ამის წილად წერია ის. და რაც თავის დროზე მე თქვენ გითხარით და ეს არასთან დაკავშირებით გითხარით, რომ ეს სიტყვა გაჩნდება თუ არა, ეგრევე წმინდა წერილში იწყება კონფლიქტი. და სიტყვა ეს იყო. გამდიდრდა კაცი. აი
სიტყვა სიმდიდრე როგორც გამდიდრება ცუდი კი არ არის, მაგრამ როგორც კი გამდიდრდები, იწყება რაღაცა ეტაპი შენ ცხოვრებაში, რაღაცა ძალიან მნიშვნელოვანი პასუხისმგებლობის წინაშე დგები. ან კონფლიქტი იწყება, უпроსტად კონფლიქტი იწყება და ეს კონფლიქტი რაღაცა გზებს არ ეკურინებს და ასე შემდგომ და ასე შემდგომ. აი აქაც იაკობთან დაკავშირებით სულ თავში წერია სწორედ ეს სიტყვები, რამაც უნდა მე ყველაფერი ეს ამბავი მოგუყვეს. რა არის ეს? გამდიდრდა კაცი. იაკობი გამდიდრდა და სწორედ ეს გახლავთ ის, რომ ლაბანის ძეები იტყვიან, რომ მამაჩვენის მთელი ქონება წაიღო იაკობა. რა ქონება წაიღო იაკობა ლაბანისა? პირდაპირ კეთებით არაფერი. აბსოლუტურად არაფერი. მაგრამ რაც მოგიყევით, ეს ფაქტი ფაქტად რჩება. აღმოჩნდა, რომ იაკობი მდიდრდება მიუხედავად იმისა, რომ იაკობი არ უნდა მდიდრდებოდეს. იაკობი ივსება მიუხედავად იმისა, რომ იაკობი არ უნდა ივსებოდეს. და შესაბამისად ეს დაძაბულობა პიკს აღწევს, გამოცხადება აქვს იაკობს, იაკობი რომელიც არის ველად, გამოცხადება აქვს უნდა დაბრუნდეს და აქ ერთი კიდევ ძალიან საინტერესო მომენტი წმინდა წერილში, რომელიც იაკობს მამამთავარ აბრაამისა და მამამთავარ ისააკის გზაზე მავალ საოცარ მამამთავრად წარმოადგენს. კერძოდ იაკობი კაცს გააგზავნის თავის ცოლებთან, ლიასთან და რაქელთან, დაიბარებს და მოუყვება ამას ყველაფერს, რასაც გიყვება, მოდით ვთქვა. სხვაგვარად რო ვთქვა. იაკობი ერთვის თავის ცოლებს და გამომეცხადა ღმერთი, მამათა ღმერთი და უნდა დაუბრუნდეს სამშობლოში. აი, არ ეუბნება იაკობი ასეთ რამეს, რომ მოემზადეთ მივდივართ, არა, ეუბნება რომ აი ჩემი გზა ახლა დევს ქანაანისაკენ, თქვენ რას იზამთ. სიტყვა თქვენ რას იზამთ, ეს არ არის წმინდა წერილში, მაგრამ კონტექსტი ამას გულისხმობს. ისევე როგორც კონტექსტი აბრაამისა და სარას ცხოვრებისა გულისხმობდა ამას, რომ ვთხოვეო ამ ქალს, ოდესაც გამოდიოდესაც ღმერთმა ამახეთიალა მამა ჩემის სახლიდან, ვთხოვეო ამ ქალს. სადაც მივალთ, უნდა თქვა რომ დახარ ჩემი. თხოვა აბრაამმა. ასია რებეკაც, როგორ გამიბედე ქალო შენ, როგორ შემოვაგზავნე ეს ჩემი უმცროსი შვილი, როცა მე უფროსი უნდა მეკურთხებინა, არა, ვაკურთხე და კურთხეული იყოს. ახლაც ასია. იაკობი რაღაცის გაკეთებას აპირებს და აქ ქალებს კი არ გადასახავს, რა მაინტერესებს თქვენას ფიქრობ, მე ახლა ეს არა. მიდის აი ეს დისკუსია, მიდის ეს დიალოგი, ღმერთის სახელით ელაპარაკება იაკობი და არწმუნებს, ან უანალიზებს გზას, რატო უნდა დაბრუნდნენ ისინი უკან და მართლაც საოცარ პასუხს მიიღებს. რაღაც ლიკვიდებს მამაჩვენის სახში. ხო გავყიდა მთლიანად და შეჭამა მთელი ჩვენი ქონება. აი რაქელის და ლეას პასუხი. ჩვენ რაღაც ლიკვიდებს უნდა წავიდეთ აქედან. რატო ამბობს ლია და რაქელი იმას, რომ ხო გავყიდა მამაჩვენმა და შეჭამა მთელი ჩვენი ქონება. მეგობრებო, გახსოვთ თავის ძოზე ჩვენ საუბრობდით და კიდევ ერთხელ გავიხსენოთ ეს მომენტი. როდესაც ელიაზარი ჩადის 10 ახლემი, ის რა ქვია, სიმდიდრით, რა იყო ზითვები, რომელიც საზლოს მამის სახლში აკუმულირდება, მაგრამ მისი არ არის. შეუძლია მოიხმაროს, მაგრამ ეს არის რაღაცა წინდი, რაღაცა ისა რა ქვია, როგორ გითხრათ, გარანტი იმის, რომ ამ ოჯახს მე არ გაუჭირდება. ეს 14 წლის მსახურება მეტი კი არაფერი არ არის. რადგან იაკობი ერთი ჯოხის ამარა გადავიდა, რა ქვია, მდინარეზე და ფადანარამში. მას არაფერი აწოეთ, ზეთი ქონდა წაღებული და ის გზაზე დავარა. ამიტომ მან რაღაცა მზითვები ქონება უნდა შეაგროვოს და 14 წელი არის სწორედ ეს ქონება, სხვაგვარად რომ ვთქვა, ეს რა ქონება, რომელიც ლაბანთან უნდა იყოს, მაგრამ ლაბანის არ არის. აი შვილები, როდესაც ლია და რაქელი ამბობს, ხო, გაყიდა მამაჩემმა და შეჭამა მთელი ჩვენი ქონება, გულისხმობს სწორედ ამას. რაც გულისხმობს, ეს ყველაფერი ლაბანმა თავის ძეებს გაუნაწილა, თავის მოხმარებაში გადაიტანა და ეს იმ ძეებს, რომლებიც ამბობენ, რომ იაკობმა წაიღო მამაჩვენის ქონება. ანუ აი ეს უსამართლობა პიკს აღწევს უკვე, რომელიც იაკობის ცხოვრებაშია წარმოდგენილი. შესაბამისად, აი ეს ლია და რაქელიც აბსოლუტურად ეთანხმებიან იაკობს და მოხდება გაპარვა. იაკობი გაიპარება სახლიდან, ლაბანის სახლიდან და ამას მოგვიანებით გაიგებს ცხვირსაყვარსავად გასული ლაბანი და ერთ კვირაში გამოეკიდება თავის სახლის კაცებთან ერთად. კარგა მანძილი აქვს გავლილი უკვე იაკობს და სამ დღეში ახლა კაცილები ჩხარა მიდიოდა ლაბანის რაზმი, ვიდრე იაკობი მთელი თავისი ოჯახითა და საკოლით და ამიტომ სამ დღეში დაეწევა ლაბანი იაკობს. აი იაკობის წამოსვლასთან დაკავშირებით ერთი ასეთი საინტერესო ფრაზა წერია წმინდა წერილში. იაკობმა გული, ხოლო რაქელმა კერპები მოპარა ლაბან არამელს. აი ძალიან საინტერესო მომენტია, რომ იაკობი გულს პარავს, ხოლო რაქელი კერპებს პარავს
ლაბან არ ამბობს. ახლა იაკობის მიერ გულის მოპარვა გასაგებია, რასაც უკავშირდება იმას, რომ პრაქტიკულად იაკობი, რომლის შესვლითაც იკურთხა ლაბანის სახლი, როგორც ეს თორცები ლოცვანშია, ხო, სახლის კურთხევის ლოცვანშია წარმოდგენილი და ეს ამას ასე აღიქვავს თვითონ ლაბანიც, რომ რაღაცა ცოტა მოგვიანებით ჩვენ იოსებზე ვიტყვით იგივეს, რომ სადაც იოსები შედის, იქ ხელმომართულობა და იქ აი ეს ღვთისმსხალობა შედის ყველგან, ეს იოსებთან ერთად დადისთან და აი ეს იმედები, აი ეს განაზრახი, ეს განათვალი, აი ეს 20 წლის განმავლობაში ასე დევნილი და აი ასე მორჩილი და ჩუმად და მორჩილებით გადამტანი ამ ყველაფერისა უცებ ხელიდან გამოაკვდა ლაბანს და უცებ მას ეს აი ეს გეგმების რეალიზების, თავისი გეგმების რეალიზების ყველაზე კარგი და ოპტიმალური საშუალება ხელში აღარ აქვს. რაც შეეხება რაქელს, რომელმაც მამას კერპები მოპარა. ეს ძალიან საინტერესო მომენტია. სიტყვა კერპი წმინდა წერილში ნიშნავს კერპს თავისთავად ცხადია, მაგრამ უწინარესყობისა ნიშნავს არა საკულტო კერპს, არამედ უწინარესყობისა ნიშნავს გამოსახულებას. უბრალოდ ეს სიტყვა მე დაუკავშირდება კერპს და ეს გამოსახულებები იქცეოდა თაყვანისცემის ობიექტად და ამიტომაც ეს გამოსახულებების გაკეთება ტაძარში, ძველი არქივის ტაძარში არ შეიძლება. კერპი ნიშნავს გამოსახულებას. ანუ მოპარა კერპები შეგვიძლია წარუდგინოთ ასე მოპარა გამოსახულებები, რაღაცა გამოსახულება. მე ამ კერპები როგორ ახლა კერპი წარმოგვიდგენია რაღაცა დიდი ბომონი, ასეც არის ხოლმე კლასიკურ შემთხვევაში, დიდი ბომონი, რომელიც წინაშეც ემხობიან და რაღაც საკურმას სხდიდა და სასულა. არა, შეიძლება სულაც არ იყოს ასე. შეიძლება კერპი იყოს ასე პატარა გამოსახულება. შეიძლება კერპი იყოს საყურე. საყურე ოღონდ რომელიც ქანაობს კი არა, კიდია და არა. საყურე თქვა და აი სიტყვაზე თქვა, ხომ? დიანგის გამოსახულებიდან და კაცის გამოსახულებით ეს ყველაფერი კერპებია, რომელიც ანუ გამოსახულებებია, რომელიც ახლა რაქელი ამას მოიპარავს, მე ამაზე დაჯდება ზემოთ, ანუ ეს დიდი რაღაც არ იყოს, ამას ხوار დაჯდებოდა. აი პატარ-პატარა გამოსახულებები, პატარ-პატარა ფიგურები მოპარა რაქელმა, აი მას რა ქვია, მამამისს. ხა რა არის ეს? რა არის ეს კერპები, რომელიც რაქელს მოაქვს მამამისისაგან? პირველი ახლა შეხვედრა რომ გაიმართება იაკობსა და ლაბანს შორის. იქ ლაბანი აბრაამისა და ნახორის ღმერთის სახელით ილაპარაკებს. სხვაგვარად რო ვთქვათ, გახსოვთ თავისთავად ვისაუბრეთ, რომ ნახორის სახში ამიტომაც უნდა აბრაამმა რომ ისააკმა აქედან მოიყვანოს ცოლი, ამიტომაც უნდა ისააკას რომ იაკობმაც აქედან მოიყვანოს ცოლი, ცოდნა ერთი ღმერთის შესახებ არსებობს. და ეს არის ის ერთი ღმერთი, რომელმაც შექმნა სამყარო და არის ელშადაი, ანუ უფალი ყოვლადწლიერი. ამის შესახებ ცოდნა არსებობს. მაგრამ აბრაამისაგან განსხვავებით ეს არ არის ცოდნა, ეს ცოდნა მათ ჭეშმარიტების გზისაკენ არ მიყავთ, ეს არის ცოდნა, რომელიც ინფორმაციად ილექება და მეტი არაფერი. მეგობრებო, ძალიან ხო მე ჩვენ ამაზე მოსესთან დაკავშირებით რომ დავიწყებ საუბარს, უფრო ფართოდ ვისაუბრებთ. წარმართისათვის, აი ამ სიტყვას დავწავ პირდაპირ უბრალოდ ახლა არ გავაგრძელებ ამას. წარმართისათვის არ არსებობს ასეთი რამ. წარმართი არასდროს არ იწვევს, რომ შენი ღმერთი არსებობს და ჩემი ღმერთი არ არსებობს. ბაბადე, ჩემი ღმერთი არსებობს და შენი ღმერთი არ არსებობს. ასეთ რამს არ იწვევს არასდროს. წარმართისათვის ჩემი ღმერთი არსებობს და შენი ღმერთი არსებობს. ეს მონოთეიზმი შეუძლია თქვა მხოლოდ რომ მხოლოდ ჩემი ღმერთი არსებობს და ამ დეტალს ცოტა მოგვიანებით დავუკავშირებთ, რატო ამბობ ამას. აშკარად ჩანს და წმინდა ეფრემასული ამას აქცევს ყურადღებას, რომ აი ეს ისა რა ქვია ლაბანი, რომელიც ნახორის სიმდან მოდის და სადაც აბრაამის ღმერთის ანუ ელშადაის შესახებ წარმოდგენას კარგ არსებობს, ამ ელშადაის გვერდით სხვა პატარ-პატარა გამოსახულებები, სხვა პატარ-პატარა ღმერთებიც არსებობენ, ანუ მისი მონოთეიზმის საფუძვლიანად არის შერყეული. იმიტომ კი არა, აბრაამის ღმერთს არ იცავს, არა, აბრაამის და ნახორის ღმერთს იცავს, როგორ არა, მაგრამ მის გვერდით სხვა ღმერთებსაც იცავს, ანუ ჩვენ ჩვეულებრივ წარმართად არის ჩამოყალიბებული. ეს ერთი, მეორე. რას გულისხმობს ეს გამოსახულება? მეგობრებო, იმდენად რამდენადაც ეპოქა არის რელიგიური ეპოქა თავის თავში ახსახავს ყველა იმ იურიდიულ ნორმასა და სოციალურ ურთიერთობებს, რომელიც ამ ეპოქისთვის არის დამახასიათებელი. კერძოდ, აი ეს როგორი ფიგურები პალეოარქეოლოგიაში ცნობილია, ეს როგორი ფიგურები იცით? ეს მარტივად ფიგურა კი არ არის. ეს არის ფიგურა, რომელიც ფარველობს გარკვეულ ხანას. ფიგურა, რომელიც ფარველობს გარკვეულ ბინდორს. ფიგურა, რომელიც ანუ გამოსახულება, ღმერთის გამოსახულება, რომელიც ფარველობს ფარასან და რაღაცა ასე შემდეგ და ასე შემდეგ. სხვაგვარად რო ვთქვათ, ეს მარტო ფარველი კი არ არის. ბატონო? ხო, მარტო თალისმანი კი არა, მარტო ფარველი კი არ არის. ეს არის ერთგვარი იურიდიული საბუთი. მოწმობა იმაზე, რომ ის აი ამ ფიგურას ფლობს, იმისია ეს ხანა. ვინც ამ ფიგურას ფლობს, ანუ რომელი ფიგურაც აი ამ ასე მინდორს ფარველობს, იმისია ეს მინდორი. ანუ
რაღაცა საჯარო რეესტრის ამონაწილებით არის, რაღაცა ისა ის არის, რა ქვია, როგორ გითხრათ, ხო, საკუთრებაზე, უფლება საკუთრებაზე, ასეთი რაღაც არის, რომელიცაც აი ვერანაირ შეიძლება ლაბანს, რაღაც დოკუმენტი აქვს, რომ აი ეს ფიგურა მას აქვს, განაის ამ ფიგურას სხვა ვერავინ გააკეთებდა, მაგრამ იქ იყო მთელი რაღაცა თავდაცვითი მექანიზმები სავარაუდოდ და ეს ყოველდღე როგორც წესი თავდაცვითი მექანიზმი ერთ-ერთი იყო კარიბჭესთან, უხუცესების თვალთანდასწრებით, იმის საქმე სავაჭრო გარიგების გაფორმება, რომ ეს მახსოვრობაში გადადიოდა მე და ამოწმებდა მთელი ქალაქი, რომ კი ეს ფიგურა ამისია და ეს ხანა ამისია, აი ეს ფიგურები მოყარა რაკენა. ანუ დასტური საკუთრების შესახებ, ანუ ხვალდაზე ვიღაცა ლაბანს რო შეედავს, რომ ეს შენია და შენი არ არის და დაამტკიცოს რომ შენია, ლაბანს არაფერი არ აქვს. საკუთი რომ დაამტკიცოს რომ ეს ხანა მართლა მისია, გარდა ერთი რამისა, რა არის ეს ერთი რამე. რაც გითხარით, უხუცესთა წინაშე, რა ქვია, წარგოებული შეთანხმება, რაღაც სავაჭრო შეთანხმება. ლაბანთან დაკავშირებით კი ლაბანს ეს არც სხვას თავის თავაცხადია, მაგრამ განსაკუთრებით ლაბანს ეს არ აკმაყოფილებს მხოლოდ რატომ, რომ ლაბანი ცნობილია როგორც ძალიან გაიძვერა ადამიანი. და არ არის გამორიცხული ლაბანთან, ასე ვთქვათ, ნაცვალგების სურვილი ბევრს ჰქონოდა და ლაბანისათვის ეს იურიდიული მოწყობა იყო ძალიან ხელში ჩასაჭიდი და როცა ნათქვამია რომ ლაბანი გამოეკიდა იაკობს, იმდენად იაკობს არ გამოეკიდა, რამდენად გამოეკიდა იმ კერპებს, რომელიც წამოიღო რაქელმა. ეფრებასური კი ამბობს ასეთ რაღაცას, რომ რაქელმა მამა მოარიდაო კერპთაყვანის სიმბოლოსო და ეს კერპები იმიტომ წამოიღო. ეს არის ამ წმინდა მამის კერძო აზრი, ძალიან საინტერესო ცოტა შორის, მაგრამ აქ იხილება კიდე ერთი რაღაცა, რომ ამ კერპის მოპარვით თავის თავაცხადია ლაბანის სულიდან კერპს რაქელი ვერ წამოიღებდა. ეს აბსოლუტურად გამორიცხულია. ამიტომ რაქელმეს რატო გააკეთა საკითხის მეორე მხარე, ჩვენთვის თავარი რა არის? ჩვენთვის თავარია თვითონ რაქელი. რაქელი, რომლისათვისაც ამ გამოსახულებას არანაირი საკრამენტალური დანიშნულება არ აქვს, რატო თვითონ დაჯდება ზედ. ასეთ შეურაცხყოფას, ასეთ რელიგიურიც ვერ მიაყენებდა, ვინაიდან ძალიან დიდი შიში იყო საკრამენტალური სამყაროსთან ურთიერთობისა. შესაბამისად, აქ რაქელსაც ახასიათებს მინდა წელი, რომ დიახ ეს ის არის. ეს სიმღერები მიუხედავად მამამისის ოჯახშია გაზრდილი და მიუხედავად აი ესეთი გარემოა უკვე ლაბანის სიახლოვე წარმოდგენილი, რაქელი ინარჩუნებს იმ წინაპართა ღმერთის ხსოვნას, რომელსაც შეუძლია და ამ საკრამენტალურ ნივთებზე შეუძლია ზემოდან დაჭრა, რომ სრული შეურაცხყოფა, აი ამასაც ეხსოვს ყურადღებას ქრისტიანული ეგზეგეტიკა, სრული შეურაცხყოფა, ანუ სრულად არაფრად ჩაგდება იმ საკრამენტალური ნივთებისა, რომელსაც ძალიან დიდ პატივს სცემდა ლაბანი და წარმართული საზოგადოება. მოხდება ასე გალაადის ხარის მეგობრებებს გალაადის ხარები და აი მახსოვთ რატო იცით წარმოიდგენთ პალესტინა და იორდანი ხო აი გალაადის ხარი ეს ტრანსიორდანია იორდანის მარჯვე იორდანის სამეფო რაც ანუ ლუკას უყურებთ ხო აი მარჯვე აღმოსავლეთით რაც არის იორდანის მდინარე იორდანი ესა გალაადის ხარი აი როგორც ქანაანს ეწოდება ტერმინი ქანაანი მე აღარ იქნება ისრაელის სახელად ჩაინაცვლება თავის თავაცხადებლად მანამდე ქანაანი არის იორდანის იორდანის დასავლეთით აი გალაადი არის მდინარე იორდანის აღმოსავლეთით. გალაადი კონკრეტულ მთას ეწოდება, მაგრამ რადგან მთათამასივია, მე მთელი ეს რეგიონი ნამსახელს იმემკვიდრებებს და როცა ჩვენ გარკვეულ ადგილებში ვიტყვით, რომ გალაადია, ვიტყვით, რომ ეს არის ტრანსიორდანია, ანუ იორდანის მეორე მხარე. აი ამ ადგილას მოხდება ლაბანისა და იაკობის შეხვედრა, მე ახლა ზოგადად დეტალებით თქვენ მსმენელს არ შევაწყენ, წმინდა წერილში რაც ეწერა, პრინციპში ეს წარმოდგენილია, მთავარზე ვილაპარაკოთ. ლაბანი მივა იაკობთან და ეტყვის რომ რატომ გამოიქეციო? გეთქვა წამოსვლა თუ გინდოდაო დოლისა და დაფშაფრის ხმაზე გამოგაცილებდა. ატყობს თავის თავსადერის გამოცილებელი იყო გამორიცხული აბსოლუტურად. მაგრამ ეს გახსოვთ გითხარით კიდევაც იაკობა იმ ტყუილის ამ ჭყალებში იმ სიცრუის მერე ითაც მან გაისაკუთრა ღვთისმსახურება, ხო? მთელი ცხოვრების განმავლობაში ასეთ რაღაცებში ცდილობდა რომ მოატყუო. იაკობი ხანდახან ენდობა, მაგრამ მე ტყუას ისწავლებს და მაინც დიდი ნდობა არავისთან ექნება. მოდიოდი კერპები რატომ მომბარა? აი ეს საინტერესო ადგილია წმინდა წერილში, სადაც ჩანს რომ იაკობმა არ იცის რომ რაქელმეს გააკეთა. ისევე როგორც ისააკმა არ იცის რებეკამ რა გააკეთა. აი გრძელდება ისტორია. არ წყდება ეს ისტორია, გრძელდება. ეს ისტორია უნდა გაგრძელდეს აუცილებლად მანამ სანამ მოსეწინას სამეთყოლი არ მოვა თავის ამოღვაწეო ასპარეზზე. ეს ისტორია არ ჩერდება. ჩვენ ნახავთ რომ ეს ისტორია და საინტერესო გაგრძელდება. იაკობისათვის ლაბანის ეს ბელდება არის მორიგი მცდელობა იმისა, რომ ლაბანმა კვლავ გააგრძელოს თავისი უსამართლობა იაკობის წინაშე. აი იაკობი ვეღარ მოიწმეს და უბრალოდ დაწებნიო, აგერ არისო ყველაფერი. ვისთანაც იპოვი შენს კერპებს, მისი სიცოცხლე იქნება მის კერპების წინ. და მართლაც ლაბანი იწყებს ძებნას, იწყებს ყველა კარავს, გაჩრიკავს
რაღაც წმინდა წერილისათვის დამახასიათებელია თითქოს და ბოლოსთვის შეიძლება თავიდან რომ შევიდა რაქელის კარავში მაგრამ წმინდა წერილი ამას ბოლოზე ლაპარაკობს, ბოლოსკენ მიიღებს. აი მე ნახავ ჩვენ რომ იოსები ძმებს დააბრალებს, სტავრები ხართო მე თასის პოპაროს დააბრალებს და კი იციან ეს თასი რომ ტომარაშიც მას სპეციალურად ბოლოში მივლენ და ბოლოს გაჭრიყავენ იმ ტომარას. აი რაღაც აი ბოლოსი აქცენტს ხშირად აკეთებს წმინდა წერილი. და ისე თქვა მინდა მე რომ ისა რა ქვია ლაბანი ეძებს ვერსეთ კარავში ვერ იპოვა ვერსეთის კარავში ვერ იპოვა შევა რაქელის კარავში და რაქელას გააკეთებს რაქელი ამ კერპებს დაალაგებს ზემოდან უნაგირს დადებს აქემზე დააჭდება ზემოდან და შევა ლაბანი და საერთოდ წესი იყო რომ როდესაც მამა შედიოდა ქმარი შედიოდა ყოველ შემთხვევაში კულტურა ეს ასეთი უფროსი რო შედის ფერზე უნდა წამოვიდა დღეს შეიძლება ეს ბევრს უყვირს მაგრამ ზოგადად კულტურა ასეთი შინაგანი ეთიკური ნორმაა რომ უფროსი რო შემოდის ფერზე წამოვიდგა და პატივისცემა გამოხატვა რაქელი ფერზე არ წამოვიდგა თუ კაკურებული გადახედავს ლაბანი და რაქელი თქვის მაპატიოსო ჩემო ბატონო რადგან დედათა წესი მჭირსო და უცვლელება მაქვს ეს დედათა წესი მჭირს და უცვლელება მაქვს მარტო იმას არნიშნავს მეგობრებო რომ აქ ფერზე წამოდგომა ვერ მოახერხა რაქელმა ეს იმას ნიშნავს რომ ლაბანმა დროზე უნდა დატოვოს კარავი და გამოვიდეს იქიდან და ჰიგიენური ნორმა რომელიც მაშინ იყო ამ შემთხვევაში გულისხმობდა რომ ამ ქაისკალის მიუკარებელი უნდა ყოფილიყო ლაბანზე იჭვიც კი ვერ ექნება რომ ახლა რაქელის ის ინკერპებზე დედათა წესი აქვს და იმიტომ აი ამ შეჭვიც კი ვერ ექნება აი რაქელის კარვიდან გამოსვლა იაკობისათვის არის ბოლო აქცენტი და რომ ნახავს რომ რაქელის კარვიდან ხელსარიელი გამოვა აი მე ნახავთ თქვენ გაინტერესებს წაიკითხეთ წმინდა წერილი აი 20 წლის განმავლობაში რაც უნდა ეთქვა აი აქ ეთქვის ამ კარვის წინ როგორ ავიწევდა როგორ ითმენდა ახლაც როგორ უსამართლოდ ექცევა და აი ბოლომდე წარმოადგენს თავის პატიოსნებასა და ლაბანის უპატიოსნებას ოდესაც ხელსარიელი ლაბანს დახავს თუმცა საინტერესო რა გახავთ ამ თემაშიც ლაბანი ხმართალი ლაბანს მართლა მოპარისკებები მაგრამ ლაბანი იაკობთან არ არის ლაბანი მართალია იურიდიულად, მაგრამ ლაბანი მართალია არ არის ითი. სულიერი ასპექტით არ არის ლაბანი მართალი. ამას ძალიან ხუთ ყურადღება მიუძღვნა. ესეც თხრობა, ესეც ენაა წმინდა წერილისა. რომ აი ეს მონაკვეთი ამას გვასწავლის, სწორედ შენ შეიძლება მართალი იყო რაღაც კონკრეტულ მომენტში, მაგრამ ეს კიდევ არ ნიშნავს იმას, რომ მართალი იყო. გავიხსენოთ ჩვენ ასე ვსაუბრობთ. განაქამი მართალი არ იყო, როდესაც ნოეზე თქვა რომ შეშველიო, კი მართალი იყო. კი მართალი იყო, მაგრამ ქამის ნათქვამი მართალი სიტყვა ქამის სიმართლეს არ ახასიათებს ნამდვილად. ქამი არ არის თვითონ მართალი, უბრალოდ ქამი რაღაც აი მართებულ ფაქტის მართებულ კონსტატირებას ახდენს თავისი გაიწვეული და თავისი მავნე მიზნების მისაღწევად. ბოლოს მოხდება შეთანხმება, მე ახლა უბრალოდ აღარ მინდა გავაგზავნო პერიპეტიები, მე კამათი მიდის, მაგრამ ბოლოს მოხდება შეთანხმება, ამ თას გალაადის თას უწოდეს იაკობი ამ თა მოწმობისა, მოწმობა ის აღმართავენ სვეტს, აქ გამართავენ ტრაპეზს, აი ამ მოლაპარაკების ტრაპეზს და დადებენ პირობას. ამ სვეტს არც იაკობი გადასცდება იქით და არც ლაბანი გადმოსცდება აქით. რას გულისხმობა ვერ გეტყვით. გულისხმობენ პირადად იაკობს და პირადად ლაბანს თუ იაკობის მოდგმას და ლაბანის მოდგმას. თუ პიროვნულად თავიანთ თავს გულისხმობენ, მაშინ ორივე შეასრულებს ამ პირობას. მაგრამ თუ მოდგმას გულისხმობენ, მაშინ არც ერთი არ შეასრულებს ამ პირობას. ერთის მოდგმას გადაცდება ამ იმას და მეორეს მოდგმას გადმოსცდება იქიდან აქით ამ ყველაფერს. მოხდება აი ეს დაშორიშორება, ლაბანი წავა თავისი მიმართულებით, დამავიწყდა ეს უბრალოდ ეს არ დავიწყებოდა უნდა მეთქვა რომ სანამ ლაბანი ამ ჩხრეკას დაიწყება, ამ ბრალდებას წავდგენდა იაკობს, ლაბანს სიზმარი აქვს, ღმერთი ეცხადება ლაბანს სიზმარში შეეუბნება. არც კარგი უთხრა იაკობს და არც ცუდი. საერთოდ დაშორდი დაანებე თავი და აი ღმერთი აბრაამისა, ღმერთი ნახორისა ეცხადება ლაბანს და ლაბანი ამბობს რომ სწორედ ამ გამოცხადების გამო დაანებებს თავს და წავა თავის სახლში ესე ხელმოწამული. მეგობრებო, ნახეთ იაკობის ცხოვრება როგორ არის, რო გითხარით, რომ კურთხევის მიღების შემდგომ, ხო? სულ საფრთხეში ცხოვრობს. მიიღო კურთხევა და ისევისაგან საფრთხე დაემუქრა და გაიქცა. თითქოს ამ საფრთხეს განერიდა. ამ საფრთხეს განერიდა ახალი საფრთხე გაუჩნდა ბეთლემში ღიაცის ქვეშ უწევს ღამის გათენება. იმ საფრთხეს განერიდა ახლა ლაბანთან ახალი საფრთხეა. ლაბანისგან საფრთხეს განერიდა, წამოვიდა ისევ ლაბანთან ახალი საფრთხე. ახლა ლაბანიდან ახალ საფრთხეს განერიდა, კიდე ახალი საფრთხე, აქ რა სახში მოდის. ესავთან მოდის. 20 წელია გასული. 20 წელია გასული, რაც ესაუმა გამწარებულმა თქვა. ოდეს მოაწევს დღენი გლოვისა მამისა ჩემისენ რომ მოკლა იაკობი. ძმის სიკვდილის მოსურნე ესავთან შეხვედრა ელოდება
იაკობს. იაკობი ემზადება მაღალი შეხვედრისათვის და გააგზავნის კაცს ესავთან. ასეთ რამეს დააბარებს. შენი მორჩილი, შენი ძმა მოდისო შენთან. მეგობრებო, ყურადღება მიაქციეთ. ყველა მიმართვაში, რომელი მიმართვაც იაკობისაგან მოდის ესავისაკენ, ფიგურირებს თავში სიტყვა მორჩილი. შენი მორჩილი, შენ ხარ უფროსი, შენ ხარ დიდი, ამას ეუბნება. ვინაიდან ჩვენ ნახავთ ცოტა ხანში, რატო აკეთებს ამას იაკობი. ეს კაცი უკარო დაბრუნდება. ძალიან ცუდ ამბავს მოუტანს იაკობს. იმან ესაუმა რომ გაიგო, შენი დაბრუნების ამბავი 400 შეარახებული კაცი წამოვიდა შენსგან. და აი აქ შეეშინდება იაკობს ძალიან შეეშინდება სარმეს კაცი დაბრუნდებოდა იაკობს გამოცხადება და ანგელოს და პანაკს ნახავს, ორ პანაკს მახანაიმი ეწოდება ამიტომ ამ ადგილს და შეშინებული იაკობი თუ ესავი ერთ პანაკს დაეცემა, მეორე გადარჩება, ორად გაყოფს თავის ქონებას, ერთ-ერთ მთაზე გაანაწილებს, მეორეს მეორე მთაზე გაანაწილებს და აი ასე ეცდება რომ თავი იმასაკაც თავის ქონება გადაარჩინოს. მაგრამ ძალიან შეშინებულია იაკობი, ეს შიში პირდაპირ ჩანს ის ლოცვას რომ დაიწყებს, ამ ლოცვაში ჩანს უფალო ღმერთო, უფლისა ჩემისა აბრაამისო და უფალო ჩემო მამისა ჩემისა აბრაამისო და მამისა ჩემისა ისააკისო, შენ რომელმაც ერთი ჯოხის ამარამ გადავკვეთე ეს იორდანე, აჰავ ბრუნდები უკან და შენ რომელმაც არ მითქვი ამ მიწის ფლობას და გადამრავლებო, ახლა დამიცავი ესავისაგან, რადგან ძლიერ მეშინია მისი. ეს არის იაკობის ლოცვა, ის აშკარად შეშინებულია და აქ აშკარად ხედავთ რომ აი მაცხოვართან დაკავშირებით რაც არის რომ გოლგოთისკენ მავალმა მან ჩაიმუხლა და ვეღარ შეძლო ფიზიკური უზრუნველობის გამო გოლგოთაზე აეტანა ის ჯვარი რომელიც თავად უნდა ცულიყო და ამით მან კაცობრიობა გამოესყიდა და ჩვენ ოდესაც წმინდანის ცხოვრებას კითხულობთ და მიუყვებით წმინდანის ცხოვრებას ჩვენ ვერსად ვერ ვხედავთ როგორც წმინდანს უცოდველ წმინდანს ასეთ რამე არის უცოდველ წმინდანი თავისთავად ერთად-ერთზე ჩვენ არაზოს ავლაპარაკობთ ეს არის ყოველ წმინდა დედოფალი მასზე ჩვენ არაზოს ავლაპარაკობთ როგორც მაგარ უბრალოდ როგორც დადებით მაგალითზე ვლაპარაკობთ როგორც იმას აქვე გამონაკლისი მაგრამ სხვა აზრით უცოდველი წმინდანი არ არსებობს წმინდანი არის ადამიანი არა იმიტომ არ შესწოდა არამედ იმიტომ რომ ცოდვაში ადარჩა ძალიან ღრმა განცდაა სიწმინდის საქრისტიანო რელიგიაში. არ არის კაცი რომელიც სხონდეს და არ ასწოდოს. ასეთი რამე არ არსებობს. სიტყვა წმინდანი არ მახსოვს მე თქვენ გითხარით თუ არა, მაგრამ თუ გითხარით და გიმეორებთ, სიტყვა წმინდანი, სიტყვა თვითონ წმინდა ნიშნავს გამოყოფილს, გამიჩინოს, სხვანაირს. აი მაგალითად პურები რო დავალავთ, პურები. და ვთქვათ რომ აი ეს პური წმინდაა. მხოლოდ ეს ერთი პურია წმინდა. ეს იმას კი ნიშნავს, რომ ამ პურში სხვა ინგრედიენტები არა, ზუსტად იგივე პურია, შემადგენლობით ზუსტად იგივეა როგორც ყველა სხვა პური. მაგრამ ეს პური წმინდა ნიშნავს იმას, რომ ეს პური სხვა მსახურებისთვის არის განკუთვნილი, სამსახურებისთვის არის გადადებული. ჩვეულებრივ მოსახმარი არა, სხვაგვარად მოსახმარი, ანუ სხვა გვარობს. წმინდანი ამას ნიშნავს, რომ წმინდანი არის არა ამ ჩვეულებრივ დაცემულობაში წარმოდგენილი, არამედ ამ დაცემულობაში წარმოდგენილი სხვა გვარი. როგორი გვარი? ის იტყვის აქვე იოანე ოქროპირი იტყვის მაქსიმალურად მიმბაძველი ქრისტესი. არა ქრისტესავი წმინდა, ეს გამორიცხულია აბსოლუტურად. არა, ის რომელიც მაქსიმალურად ბაძა ქრისტეს, ის რომელიც მაქსიმალურად წავიდა ღმერთისაკენ. სიწმინდე არ არის ადამიანის საქმე. სიწმინდეს ადამიანი ვერ ამ სიტყვის კარგი გაგებით და არა ცუდი გაგებით თავისთავად ხადია, პირდაპირ მშობლად ვერ მოიპოვებს. თუ ეს სიწმინდე თავად არ მისცა ღმერთმა. წმინდანი ნიშნავს არა იმას, რომ ვიღაცამ რაღაცას მიაღწია, არა, წმინდანი ნიშნავს იმას, რომ ვიღაცამ თანა იმოქმედა, თანა იღვაწა ღმერთთან, ან სულიწმინდის მალთან ერთად და ეს მადლი გახდება მისი გამწმინდავი და ეს მადლი გახდება მისი წმინდანად-ყოფილი. ამიტომ როდესაც ჩვენ იაკობს როგორც დიდ მორწმუნეზე და მართლა ასკეტის საოცარ-სახეზე ვსაუბრობთ, ეს არ ნიშნავს იმას და არც არასდროს ნიშნავდა და ვერც ვერავის ცხოვრებაში იქნება ეს ასე გამოკვეთილი, რომ იაკობის ცხოვრებაში არ არის ისეთი დეტალები, რომელიც მის სისუსტეს წარმოადგენს და მის ერთგვარ ადამიანურ სისუსტეს ადასტურებს. აი აქ იაკობი ერთი შეხედვით ხომ მორწმუნე იაკობს ის ეშინია ღმერთმა უთხრა შენთვის მომიწია შენი მოდგმისთვის მომიწია ასე შემდგომ და ასე ის ეშინია ესავე 400 კაცი 4000 წამოვიდეს თუ უნდა თუ მართლა მორწმუნეა ასე რომ მიუძღვეთ ამ საკითხს მაგრამ ასე ვერ განვიხილავთ მორწმუნეს
იმ მორწმუნეს წმენა არ არის მეგობრებო ექსკალატორი, რომელსაც შედგები და მიყავ არა, წმენის მთელი საიდუმლო არის, რომ ყოველ ახალ საფეხურზე გადასვლას ახალი ძალისხმევა ჭირდება, ახალი ბრძოლა ჭირდება. რწმენა რო არ დაგეკარგოს, სულ უნდა იბრძოდი ამისათვის. სულ რაღაცა განსასწრელებს უნდა გადალახავდე. ეს არ არის რაღაცა მოცემულობა, მორწმუნე გახდი და გარანტირებულად ხარ მორწმუნე. არა, მორწმუნე ნიშნავს ყოველდღიურად იბრძვი და შრომობ იმისათვის, რომ ისაც მოგეცა ამრავალწილო და არ დაგეკარგოს. აი იაკობის ცხოვრება რეალური სახით, ცოცხალი სახით, ამით არის გადმოცემული სწორედ, რომ იაკობი აი კაშკარად აი შიშს აფიქსირებს, რომელიც უჩნდება მას მიუხედავად იმის, რომ ღმერთმა უთხრა, რომ მთელი ეს ქვეყანა, რომელსაც ის იწვოდა, ის ზღვას ხედავდა, მისთვის და მისთვის მისი მოთქმისთვის ჰქონდა მიცემული. და ახლა უნდა გადავიდეთ დღევანდელ დღეს ყველაზე მთავარ საკითხზე, ეს არის იაკობისა და ღმერთის შეკინება. იაკობი იაბოქზე გადაატარებს თავის ცოლ-შვილს, თვითონ გადავა მდინარეზე და ასეთი ამბის თხრობას იწყებს წმინდა წერილი. სხვათა შორის, სანამ ამ ამბავს შეუდგებოდი, ახლა უშუალოდ ღმერთისა და იაკობის შეკინება, რასაც ეწოდება, სანამ ამ ამბავს შეუდგებოდი, ასეც მინდა მოგახსენოთ, რომ ეს 400 კაცით რომ მოდის ეს სამი. იაკობის შეიძლება შეში გააჩინა იმდენად, რამდენადაც. გაიხსენეთ აბრაამთან ნათქვამი გამოცხადება. რა არის აბრაამს ღმერთი ასეულება? გამრავდები 400 წელი მონობაში იქნები, ძლიერი ხელით გამოგიყვან და ამ მიწაზე დაგასახლებ, ხო? აი არის აზრი, რომ ეს 400 კაცის ეს არის 400 კაცის წამოსვლა იაკობს გაუიგივდა 400-იან მონობასთან. ანუ აბრაამის კურთხევა ხო ისააკმა იმემკვიდრევა, ისააკის კურთხევა იაკობა იმემკვიდრევა, იმემკვიდრევა რას ნიშნავს? იაკობა აბრაამის კურთხევა იმემკვიდრევა ნიშნავს იმას, რომ ყველაფერთან ერთად იმემკვიდრევა გამრავლებაც, მონობაც, სიმწარეც, შემდგომ ღვთისშეწირვა და ამ მიწაზე დასახლება. ეს ყველაფერი იმემკვიდრევა იაკობა. ამიტომ იაკობში შეიძლება ჩდება აზრი, რომ აი 400-იანი მონობა, ანუ არა 400 კაციანი, არა 400 წლიანი, არა 400-яნის მონობა ახლა იწყება. და ეს 400 კაციანი რაზმი წამოსვლა იაკობა გააიგივა აბრაამის იმ კურთხევასთან, რომ ახლა იწყება სწორედ ის ტკივილის იმ შეჭრების პერიოდი, რომელიც ღმერთმა ჯერ კიდევ მამამთავარ აბრაამს განუცხადა და რომელიც მემკვიდრევე მე. თავისთავად ხადია სხვა მოვლენაა და ამის შესახებ ჩვენ მოსეზე რო გადავალთ, იქ დავძრავთ სიტყვას. აი წმინდა წერილში წერია ერთი ასეთი ამბავი. ერკინებოდა მას მთელი ღამე ვიღაც კაცი. აი საოცრად კარგად ახლა ეს ძალიან საინტერესოა ღმერთისა და იაკობის შეკინება. და ამის მერე ვუდგეთ იაკობისა და იმის შეხვედრას, რა ქვია. ესავის შეხვედრაზე დღეს ალბათ ამ დავასრულებთ ხოლმე. ერკინებოდა მას მთელი ღამე ვიღაც კაცი. ეს ტერმინი ვიღაც კაცი მინდა დამოვახსოვროთ ძალიან კარგად რა. რატომ ამას გეტყვით აუცილებლად. და რო ვერ ზლიან ვიღაც კაცმა იაკობს თეძოზე შეეხო და უღრძო აი ეს თეძოს ძვალი. გამიშვი, რადგან თენდება ეუბნება ეს ვიღაც კაცი. არ გაგიშვებს, სანამ არ მაკურთხე, პასუხობს იაკობი. რა არის შენი სახელი, რა ქვია შენ, ეს ვიღაც კაცი ეკითხება იაკობს. იაკობი პასუხობს, იაკობია ჩემი სახელი. ეს ვიღაც კაცი ეუბნება. აღარ გერქმევა ამიერიდან იაკობი, რადგან ღმერთსა და კაცს შენეძლია და აღარ გერქმევა ამიერიდან შენ იაკობი, არამედ ისრაელია შენი სახელი, რადგან ღმერთსა და ადამიანებს შეებრძოლე და სძლია. მითხარი შენი სახელი, რადგან ჩემი სახელი ეთქვის ეს ვიღაც კაცი და გაცილდება. აი ეს არის მთელი ამბავი, რომელიც ღმერთისა და იაკობის შეკინების სახით არის წმინდა წერილში წარმოდგენილი. ეს ადგილი აქვს ჩვენ ამდენიმე რაღაცას უნდა მივიმართოთ. პირველი. იობის წიგნში ჩვენ გვაქვს ძალიან საინტერესო თხრობა იმასთან დაკავშირებით, რომ დაცემული ძალა წარდგება ღმერთის წინაშე, სიმბოლური ენა თავისთავად ხადია და ღმერთის წინაშე აპელირებას ახდენს იობის, ასე რა ქვია, კეთილდღეობაზე და იობის მორწმუნეობაზე. იმიტომაც სწავს იობს შენი, იმიტომაც უყვარხარ შენ იობს, რომ აი ასეთ პატივში ყავს, აბა მოაცილეს ყველაფერი. და ღმერთი მოაცილებს ქონებას, მე მოაცილებს ჯანმრთელობას, შვილებს, ყველაფერს. წადი და შეეხება, მის სულს ნუ შეეხები. ანუ რა, ქონება არ შეეხება.
დანარჩენ შეეხება, რომ მოაცილეს. ღმერთი აძლევს ამის უმეტეს. ნახეთ რა ხდება. სიმბოლური ენი თავისთავად ხდება რა პირდაპირ გაგებით. დაცემული ძალა ეჭქვეშ აყენებს საღვთო სამართალს. ხოლო საღვთო სამართალი თავისთავადი მნიშვნელობის არის. მას არ ჭირდება არაფრით გამართლება. საღვთო სამართალი ნიშნავს იმას, რომ იობი ამ შემთხვევაში კი არ არის ასეთი. იმ შემთხვევაშიც ასეთი იქნებოდა და ის იცის ღმერთმა წინ დაწერა. იობის მდგომარეობა საღვთო სამართალს ბოლომდე შეესაბამება, მაგრამ სიმბოლური გააზრებით, სიმბოლური ენით თხრობა გვთავაზობს ასეთ რამეს, რომ ყველაზე დიდი მოწინააღმდეგეც კი ღმერთისა, ვინც არის დაცემული ძალის წინაშეც, საღვთო სამართალი არ დავარდება არავითარ შემთხვევაში და ის რეალიზებული იქნება. სხვაგვარად რო ვთქვათ, დაცემული ძალა ღმერთის წინაშე აპელირებს და ამბობს, რომ იობს ამიტომ უყარხარ, ამიტომ სამშენი და როდესაც ყველანაირად ანუ ამოიწურება ის მდგომარეობა, დაცემული ძალა ნახავს ამ რეალობას. თუმცა იობს ამის გარეშეც მართლა არა სიმდიდრეს გამო და კეთილდღეობის გამო, არა მართლა ყარებია და მართლა სწამს ღმერთისა. ახლა აქ არის კიდევ ერთი მეორე ამბავი. ჩვენ დანიელის წინასწარმეტყველის წიგნში გვაქვს ერთი ასეთი ამბავი, როგორი ერკინებიან ანგელოზები ერთმანეთს. თავისთავად ხადია ესეთ სიმბოლური ენა და ეს ანიშნავს იქ რომ ანგელოზები ჭიდაობენ. თავისთავად ხადია. მათი ცილობა, მათი ურთიერთცილობა ეფუძნება ერთ ასეთ რამეს. ერთი ანგელოზი ლოცულობს ღვთის წინაშე, ერთი ანგელოზი ლოცულობს ღვთის წინაშე, რომ გაგრძელდეს იუდეველთა ტყვეობა იმპერიაში, სპარსეთის იმპერიაში, ხოლო მეორე ანგელოზი ლოცულობს, რომ დროზე დაბრუნდნენ იუდეველები და იერუსალიმში ტაძარი აღდგეს და ღვთისმსახურება აღდგეს. ორი სხვადასხვა თემა, ორი სხვადასხვა სათხოვარი ღმერთის წინაშე. თავისთავად ხადია ეს არ ნიშნავს იმას. თავისთავად ხადია ეს არ ნიშნავს იმას, რომ იქ წვერებიანი კაცის ზღობლობს და ჩაფიქრებული ხარ ამას დაუჯერო თუ ამას დაუჯერო. ეს ამას არ ნიშნავს თავისთავად ხადია. უბრალოდ აქ არის საუბარი რასთან დაკავშირებით. აქ არის საუბარი მასთან დაკავშირებით, რომ ფარველი ანგელოზი ანუ ეს ერთი არის ფარველი იმპერიის ფარველი ანგელოზი, მეორე არის იუდეველების ფარველი ანგელოზი, როდესაც იმპერიის ფარველი ანგელოზი ლოცულობს იმის საქმეა ტყვეობის გაგრძელებაზე, მისი ლოცვის საქმეა გეგმა რა არის, რომ რაც შეიძლება დიდხანს დაჭერს ეს დიასპორა აი ამ ხალხის ფარგლებში, რომ ამ ხალხმა რაც შეიძლება მეტმა და საფუძვლიანად გაიგოს წმენა ერთი ჭეშმარიტი ღმერთის შესახებ. ხოლო მეორე არის ისრაელის ანუ იუდეველთა ფარველი ანგელოზი, რომელიც მეოხებს იმისათვის, რომ ეს ხალხი დაბრუნდეს თავის მიწაზე და აღადგინოს ღვთისმსახურება და აღადგინოს თავისი თვითყოფადობა. ანუ ორი ფარველი ანგელოზი ერთისა, მეორისა სხვადასხვა თემაზე ლოცულობენ. ცილობენ, ანუ ერკინებიან ერთმანეთს თავიანთი სურვილის წარდგინებაში ღმერთის წინაშე. მოდით ახლა გავიხსენოთ ერთი ძალიან საინტერესო ამბავი. გავიხსენოთ ისე დავიწყეთ მთელი ისტორია იაკობისა. ისაკვა ვინ აკურთხა იაკობი თუ ესავი? ესავი აკურთხა, უბრალოდ იაკობი შეჭახელში. ისაკს თავიდან როცულ ნაწილი იაკობი ისდგა, არ აკურთხა. იაკობი კურთხევას აქცევს ესავის მიმართულებით, უბრალოდ ამას დახვდა იაკობი. ეს რომელი ესავის მიმართულებით გაგზავნილი კურთხევაა, მეგობრებო, ესავის მიმართულებით, რომელმაც ჭამა, სვა და არაფრად ჩააგდო, ის რომ პირმშეობა დათმო. სულ არ აინტერესებს ეს ყველაფერი. არ აინტერესებს მეგობრებო, არ აინტერესებს იმას, რასაც ვერ ხედავს. არ აინტერესებს იმას, რასაც განცდა არ აქვს, ის ფლობის სულ არ აინტერესებს ესავს ის, რაც აინტერესებს იაკობს, მაგრამ ესავს თუ არ აინტერესებს, ვის აინტერესებს? ვის ევალება რომ აინტერესებდეს და აინტერესოს ეს ამის სამისით? ეს არის მისი ფარველი ანგელოზი. მის ფარველ ანგელოზს შეუძლია უფლის საგდრის წინაშე აპელირება მოახდინოს. ესავს ეკუთვნოდა კურთხევა, ისააკმა აკურთხა ესავი და არა იაკობი. იაკობმა მოტყუებით წაიღო ეს ყველაფერი. ეს კურთხევა არის იმისი, რომლის ფარველადაც მე ვარ დადგენილი. იმიტომ რომ ამ ფარველმა ანგელოზმა უნდა იცოდეს, რამხელა რამე ზიანობს უარს ესავი. რამხელა სიხარულზე, რამხელა მსახურებაზე, რამხელა ღირსებაზე ამბობს ესავი უარს, აი ეს მისმა ფარველმა ანგელოზმა უნდა იცოდეს. ყურადღება მიაქციეთ. აი ფარველი ანგელოზი, აი ანდრიას სალოსის ცხოვრებაში ძალიან საინტერესო მაგალითი წარმოდგენილი, როდესაც ღირსი ანდრია ხედავს ჭაბუკით დგას კართან და ტირის. და მივა და შეეკითხება რა გატირებს. და ეს ბიჭი ეუბნება, აი აქაო ახლა, აი მოთახშიო შესულიაო ერთი კაციო, რომელიც მრუშობს. და მე მისი ფარველი ანგელოზი ვარ და არ შემიძლია მასთან ერთად ვიყო ახლა, ანუ გამომაძევო, გამომაგდო.
ეს ფარველი ანგელოზი თავის მოვალეობას უნდა ასრულებდეს, ლოცულობდეს და იფარავდეს ისთვისაც დადგენილია, ის ფარველადაც დადგენილია ის, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ის ამის რეალიზებას მოახერხებს, თუ კი თვითონ ამ პიროვნებამ უარყო მისი მფარველობა და უარყო მასთან თანამშრომლობა. Რაღაც ამ დაგვარზე აკეთებს აქცენტს აი ეს წმინდა წერილს ეს ადგილი, როდესაც საუბარია იმაზე, რომ ესავი და იაკობი უნდა შეხვდეს ერთმანეთს. ნახეთ იაკობი რას აკეთებს. იაკობი ღმერთს თხოვს, რომ ესავმა არ ხელყოს ის, რაც მიიღო იაკობმა. ვერ შეძლოს ამოწყვეტა იაკობის, იაკობმა შეძლოს გაგრძელება იმ მსახურებისა, რა მსახურებაც მიიღო. ამას ლოცულობს. აი სწორედ ამ ლოცვაში შემოდის, ამ ლოცვაში იწყება ეს შეკინება, ეს ჭიდაობა. მეგობრებო, რადგან წმინდა წერილში დაიწერა ასეთი ფრაზა, ღმერთსა და ადამიანს შეერკინე და ძლიერე, თავისთავადია ღმერთის ძლება ყოვლად წარმოუდგენელია. ამიტომაც ყველა ვინმე თუ ხელი მოკიდა კალამს და ეს ადგილი გამართა, ყველამ სიმბოლო უნდა დაინახოს ამ შეკინებაში, ვინაიდან პირდაპირ გაგებით ამის გაგება აბსოლუტურად წარმოუდგენელია და მიუღებელია. ამიტომაც აი ამ ყველაფრის შეჯერების, ერთად შეჯერებისას გამოიკვეთა აზრი იმასთან დაკავშირებით, რომ სინამდვილეში შეკინება ღმერთისა და იაკობისა გახლავთ შეკინება ლოცვაში, იაკობისა და ესავის მფარველი ანგელოზისა. ანგელოზთა დარი ლოცვით ილოცა იაკობმა. ანგელოზზე ძლიერი ლოცვით ილოცა იაკობმა. იაკობის ლოცვის საგანი, ლოცვის ობიექტი გახლავთ ესამა ვერ შეძლოს წაართვას ის, რაც იაკობმა 20 წლის წინ გაისაკუთრა და ისვისაც იაკობმა 20 წლის წინ თავი გადადო. ნახეთ ეს ტექსტი როგორ არის წარმოდგენილი. გამიშვი რადგან თენდება. აი არის აზრი იმასთან დაკავშირებით, რომ ახლა საცისკრო საგალობელი უნდა აღავლინოს ამ ანგელოზმა. საცისკრო საგალობელი უნდა აღავლინოს ახლა ამ ანგელოზმა და ახლა საამისო ცალოცავი არ არის. იაკობი დასხეს, ანუ გამიშვი, ანუ შეწყვიტი ახლა ეს ლოცვა, ახლა სხვა სადიდებელი გვაქვს თისინაში აღსავლენი და იაკობი ამბობს, არ გაგიშვებ სანამ არ მაკურთხებ. ასისოს არ მაგაგიშვებს, არ მაკურთხებ. სანამ არ აღიარებ, სანამ შენ ამ ლოცვას არ შეწყვიტა, ეს კურთხევა ჩემია, ეს არ არის ესავის. მე უნდა მემსახურო ამას. მე გადავდე თავი ამისათვის. კი ახლა მივამოწმე. და როდესაც აი ეს მომენტია, რომ გაჩერდი, ეხვეწება ანგელოზი, ხო რატომ ვიღაც კაცი წმინდა წერილში შეხვდება ძალიან ბევრჯერ. და 99% ამ ტერმინისა ვიღაც კაცის მერე ყველგან ჩნდება, რომ ეს არის ანგელოზი. ეს ტერმინი ვიღაც კაცი ანგელოზს გულისხმობს თითქმის ყველგან. და ნახეთ როგორ გრძელდება ეს თხრობა, რომ ეს ანგელოზი ეუბნება, თენდება, გამიშვი რადგან თენდება, ანუ სასისკრო სადიდებელი მაქვს ღმერთთან სათქმელი. ხა სხვა რამეზე უნდა იწოდოს ანგელოზმა, მაგრამ იაკობი არ ჩერდება, იაკობის სალოცავი ახლა სხვა რამეა. ეს კურთხევა და ეს მსახურება ჩემია და იაკობს ეს ვიღაც კაცი, ანუ ანგელოზი ეკითხება, რა არის შენი სახელი? განაარჩის ამ ანგელოზმა რა არის მისი სახელი, მაგრამ სცენას იმეორებს. იაკობს კიდევ ერთხელ შეეკითხა, ვინ ხარ შენ? დაუპასუხა მაშინ იაკობმა, ვინ იყო იაკობი? ესავი ვარ თქვა. ესავი ვარ თქვა, ეს პასუხია, სწორედ რა პასუხის შედეგადაც ესავის მფარველი ანგელოზი არ უნდა ცხრებოდეს იმ ლოცვისაგან, რომ ესავის არის ეს კურთხევა და არა იაკობისა. მამამ ესავისთვის უნდა მიეცა და არა იაკობისთვის. აი ახლა ხელმეორე შემთხვევაში, როდესაც ანგელოზთა დარი ლოცვით, ანგელოზის ლოცვაზე ძლიერი ლოცვით ლოცულობს იაკობი. იაკობს კიდე ეკითხებიან, რა არის შენი სახელი, ვინ ხარ შენ? აი იაკობი ამბობს ხმამ ახლა. იაკობი ვარ მე. მე ვარ ეს, ჩემია ეს კურთხევა, ამ კურთხევას მე არ დავთო. ამ კურთხევისთვის, ამ მსახურებისთვის უნდა ვიცხოვრო. და იქ უკვე შენ აი სრულდება ეს ისა და შემოუტრიალდება და ეს იაკობი კი არა, ისრაელი ხარ შენ. ღვთისმხილველს ნიშნავს და ღვთისმებრძოლს, ანუ ღვთისმოლაშქრეს ნიშნავს. ორიდან ერთად ასეც განიმარტება და ესეც განიმარტება ეს სახელი, მაგრამ ღმერთსა და ადამიანს შეებრძოლე და ძლია, ადამიანს ძლიერსა აი ამ სულში ძლია. ესავს არ დაუტოვა ეს ყველაფერი და ღმერთს ძლია გულისხმობს ამას, რომ საღვთო საყდრის წინაშე ანგელოზის ლოცვა ძლია, იაკობის ლოცვა ისე უნდა და იმდენად გადადებული აქ თავი მსახურებისათვის, ამ მსახურებას დაიწყო აბრაამმა, გააგრძელა ისააკმა და იმემკვიდრევა იაკობმა. და სწორედ აქ ამ ადგილას უკვე ანგელოზის ლოცვა დაცხრა, ვინაიდან ისევე როგორც ყველა შემთხვევაში ეს ანგელოზი აღიარებს, დიახ, ეს კურთხევა არ არის იმასე ქვია, ესავის რადგან თვითონ ესავს არ ჭირდება ეს არაფერში და მისი ლოცვა ყოველად უნდა ყოფილიყო იქნება, ამიტომ ეს ყველაფერი შეხვდება იაკობს. რაც შეეხება თეთრ ხოცობა. ეს ლოცვა მთელი ღამე უნდა მიდიოდეს დაჩოქილი.
დაჩოქილი მიდის ღამის თევის ლოცვა ეს ლოცვა და მთელი ღამის თევის ლოცვას დაჩოქილი აღასრულებს და ფიქრობენ რომ ასე რა ქვია თეძოზე ძალა დაატანა და აი ამ თეძოზე ძალის დატანების შედეგად ხწობა მოხდა ანუ შესაძლებელია გადაეციან რაღაცა ძალიან ხშირად არის ხოლმე შემთხვევა მე არ მიყვარს ეს სიტყვა მაგრამ თქვენ კარგად გამიგეთ როდესაც რელიგიური ექსტაზი ეწევა ადამიანს რელიგიური ექსტაზი ეწევა ადამიანს მაშინ ხშირად ვერ აკონტროლებს აი მსხეულები მე არ ვამბობ იაკობი რელიგიური ექსტაზში იყო ნამდვილად არ ვამბობ ამას რაღაცა გაგიჟებული იყო ამას ნამდვილად არ ვამბობ მაგრამ იმდენად ძლიერი ლოცვით უცნობს იმდენად არის ჩაფლული ამ ლოცვაში რომ ის რაღაცნაირად ვერ აკონტროლებს თავის ფიზიკურ საფრთხეებას და ფიქრობენ რომ მენჯის ძვალის ხწობა ეს არის სწორედ გამოსახელი იმისა რომ მთელი ღამის განმავლობაში ის იმასე იყო რა ქვია გათენებამდე დაჩოქილი ლოცულობდა და შესაბამისად აი ნატკენი თეძოთი წამოდგა ძალიან საინტერესოდ გრძელდება ამბავი ძალიან საინტერესოდ გრძელდება ამბავი იაკობს ლაბანის შეხვედრასთან დაკავშირებით ხო ეს ისრაელს აი არ არის საჭირო სხვადასხვა ისინი აქვს რა ებრაელებს თავისი შეხედულება აქვს ამაზე და შორს წაგვიყვანს შეხვედრა კი ძალიან საინტერესოდ გრძელდება წინა დღეს იაკობმა ასეთი რაღაცა გააკეთა რამდენიმე მსახური გამოარჩია და რა გააკეთა ეს პირველ მსახურს აი ჯგუფად კი არა მე ამ ჯგუფიდან ერთი გამოიყვანა და თავისი ქონებიდან თავისი ფარიდან რაღაცა ისე ქვია ხარი, თხა, სხვა რამდენიმე სული ჩააბარა და ესავი ხომოდის და ესავის მიმართულებით გაუშვა. ცოტა ხანი რომ გავიდა მეორე გამოიყვანა, მეორე ჩააბარა, მეორე გაუშვა. მესამე და რამდენიმე მსახური გააგზავნა. ახლა ესავი ხომოდის. ესავი რომ მოდის იაკობისაგან, ხო? იაკობისაგან, ხო ესავი და შეხვდეს პირველ გაგზავნას. მერე მეორე გაგზავნას. მესამე ესენი ერთად კი არიან, ცალ-ცალკე არიან, თუმცა განმავლობაში დასულები. და ანუ იმ დღეს სანამ ესავი იაკობს უნდა შეხვდეს, მანამდე ესავი მთელი დღის განმავლობაში ხდება იაკობისაგან გაგზავნილ ადამიანებს. მთელი დღის განმავლობაში. და ყველას ევალება ერთადერთი რამის ყვა ესავისათვის. ვინ ახარო რო ეთქვის ესავი, ამათო უნდა უთხრან, შენი მორჩილის. ეს ხაზი უნდა გაუსვან ამას. შენი მორჩილის. შენი ძმის იაკობის სახურებია. ეს წვენად გამოგეგზავნა შენ. ანუ მთელი დღის განმავლობაში ესავი მოდის და იგებს რომ იაკობი მისი მორჩილია, ძმა რომელიც ბრუნდება მისი მორჩილია, საჩუქრები მთელი დღე საჩუქრები მოზდის და მოზდის. და იმ მართლაც შეხვედრა რომ დაიწყება, ასე გააკეთებს იაკობი, თავის ცოლშულს გაანაწილებს, ხევლებს დააყენებს, თავის შვილებთან ერთად ლიას დააყენებს, თავის შვილებთან ერთად და ბოლოს რაქელს დააყენებს იოსებთან ერთად, ამათ თავში თვითონ წარუდგება და ნაღრძობი თეძოთი 7 ჯერ თაყვანსებს ძმას და ისე მიუახლოვდება. წმინდა წერილში მთელი ეს დაძაბულობა მოხსნილია ზუსტად ერთი წინადადებით. გადაეხურნენ ძმები ერთმანეთს და ატირდნენ. 20 წლის უნახავი ძმა ნახა ესა. ქულში ჩაიხუტა და ტირილით შეხვდა, ქულში ეფერება, რომ 20 წელია გავიდა და ძმა არ უნახავს. და იაკობის რო ხედავს რომ ესავი ტირის თვითონაც ატირდა, ეს ტირილი რაღაცნაირად უკავშირდება იმ ტირილს, რომელიც ტირილთაც იაკობი ტირილს უცაი რაქალს გადაეხობა. მე გითხარით რომ აი რო დაიწყო იაკობა ტირილი მისი თვალის უცლებლიანი იქნება. და მოდი და ძმები ტირიანაც ერთმანეთში შეხვედრისას და ესავი ეუბნება. რა არის ეს ყველაფერი რა არის ჩემი ქონება არის ერთი თაზია მეორე თაზია და ესენი ვინ არიანო შენი ჩემი ცოლები და ჩემი შვილებია ეს რა არისო თქვენ შეთვის გამოვატანიო და ესავე უნდა საუბარს ათო ტირის ესავე ტირის ერთადერთი რამის გამო ძმა მოენათა ეს 400 კაცი რაზმი კი არა რომელსაც დასაჯოს იაკობი ყველაფრით სავსება არ მინდა შენ კონდეს ანუ აღმოჩნდა ასეთი რაღაცა ესავს იაკობის მოკლა უნდა ერთადერთი რამის გამო ქონება წაიღო მამის მაგრამ რო გავიდათ რო 20 წელი და დაინახა იაკობი ქონება კი არ წაიღო ისაკს ისაკს რაც აქვს ყველაფერი შეხვდა ესავს მაშინ რატომ უნდა მოგდეს იაკობი რატომ უნდა იყოს იაკობი არ წაიღო იაკობი მაგრამ ის რომ იკურთხეოდიან შენ და ყოველი ტომი ქვეყანისანი ის რომ შენ ის რა ქვია არ წაინტერესებს სულ შენი ესავს თრობა გაუქრა იაკობისადმი აღარ ამთრობს რაც ეგონა თურმე ის იაკობს კი არ წაუღია შენთვის ვერ დარჩეს არ მინდა ეს ყველაფერი იაკობი ეხოცება თუ მადლი მიპოვნია შენს პროჩი ეს წვენი მიიღო კონდაც გახსოვთ აბრაამი თუ მადლი მიპოვნია თქვენ მომყიდეთ მაყიდინეთ ანუ ეს ყველაფერი უნდა იაკობს უნდა მოდგომ დაიმახსოვრსო ეს სამარო გაპატია იმიტომ კი არა ეს ყველაფერი ანუ შენს ყველაფერი შენ შეიძინე შენი ცხოვრებით და შენი დამოკიდებულებით ეს შენია ყველაფერი ეს უსაფრთხოება და ასე შემდეგ
მოტრიალდებიან, ხო, ცოლშუს ყველას თაყვანსაცემინებს იაკობი, სულ ყველას თაყვანსაცემინებს იაკობი, ანუ ამით ახსენებს გარკვეულწილად რომ შენ კი არ უნდა მცემ მე თაყვანი, მე გცემ შენ თაყვანს. სხვა თაყვანის ცემაზეა იქ საუბარი, თორე შენ ჩემზე უფროსი ხარ, მე არ ვარ შენზე უფროსი. ეს ჭირდება ესავს. ეს უნდა ესავს. მამის ყველაფერი რაც არის მისია, ეს ჭირდება ყველაფერი და დანარჩენი რაღაც კურთხევა, რაღაც სახურება არ აინტერესებს ამ კაცს ასეთი რაღაცეები. ჭამს, სვავს და კარგად არის, მორჩა დასრულდა. უკან უნდა დაბრუნდნენ და იაკობი ეუბნება რომ ძნელად დადის. ძნელად ხდება გადაადგილება მისი ამ მოგზაურობისა, ამიტომ ესავი წინ წავიდეს და იაკობი მერე ჩამოვა მასთან. ესავი ეუბნება მაშინ ამ 400 კაცს დაგიტოვოს 400 კაცი რა არის, რას მშვიდობით ჩამოაცილოს იაკობი. არ უნდა არაფერი, ოღონდ წავიდეს ესაბაი თავი დაანებოს, არ უნდა არაფერი, არც ესავთან აი რამენაირად აი ამ სახურების გზაზე ხელი არ გადაუდგეს წინ არაფერი. ოღონდ წადი მთლიანად ესავი თავს დაანებებს წავა, მაგრამ წმინდა წერილში არ წერია რომ იაკობი ჩავა ესავთან. შეგვიძლია ირონიულად თქვა. კიდევ ერთხელ მოატყუა იაკობმა ესავი, ოდესმე ირონიით თავისთავად წადია არ ჩავა იაკობი ესავთან, წავა და სიქელთან დასახდება, სხვაგან აბსოლუტურად სხვაგან დასახდება და აი ამით იწყება იაკობის ცხოვრება, კვლავ განახლდება ქანაანის მიწაზე. ახლა ჩვენ როგორ მოვიქცეთ რომ დარჩა ერთი ამბავი იმამდე რა ქვია იოსების ისტორიამდე. შემდეგ შეხვედრაზე ვთქვათ ეს თუ ახლა ვთქვათ ეს ცოტა მიჭეს ამის გადაწყვეტა. თუ გვაქვს რომ ბარემ მოვჩეთ. არა, დროზე არ არის მაგ იმაზე დაღლობაზეა საუბარი, რამდენად დავიტებთ ამას და ჩვენ მგონი რომ ჯობია მოვისმინოთ თემატურია და ხო, რომ შემდეგ შეხვედრაზე მაშინ აი არსობრივად ახალ რაღაცაზე და არსობრივად არა, მაგრამ ახალ მნიშვნელოვან ისტორიაზე დავწერ. კარგად. მე ასეთი რამე მინდა, ასეთი რამე დინას ისტორია, ასე თქვია, ამბავი დინას შესახებ, ასე თქვია, მოკლე ამბავს, რომელსაც მოგიყვება, მაგრამ რომელიც ძალიან საყურადღებოა და ყურადღებით მინდა მისმენთ. ნახეთ. გახსოვთ იაკობა, რა თქმა უნდა, დღევანდელ შეხვედრაზე ვთქვი ეს, რომ ბეთილში რო სვეტი აღმართა. თუ ღმერთი მშვიდობით მომაბრუნებს, მომცემს საკვებს და სამოსელს, აქ მოვალ, უფლისწინაშე საკურთხეველს აღმართავ და მიაცეთ შემწირო ამას. ჩამოვიდა იაკობი ქანაანში, სადაც წავიდეს, ბეთილში, სხვაგან წავიდა. რაღაცა ჩანს რომ იაკობი არ მიდის ბეთილში, რაღაცა მე არ მინდა ასეთი თამამად გამომივიდეს და ვთქვა რომ იაკობს არ ახსოვს ბეთილი. ამას ვერ ვიტყვი თავის დავაცხადია, მაგრამ არც ბეთილისაკენ ცალსველი იაკობს ხედავ ჩვენ წმინდა წერილში, ამიტომ რაღაცა ასე, როდესაც ქრისტიანული ეგზეგეტიკა კითხულობს იმ ამბავს, რომლის შესახებაც ახლა დავიწყებ საუბარს, ეს ტრაგედია, რა ტრაგედიაც იაკობის ოჯახში დაწყალდება, თითქოს და აქცენტი კეთდება იმაზე, რომ აი ამან უნდა გაახსენოს იაკობს, რომ აქ კი არ უნდა დასახლდეს, არა ბეთილში უნდა წასულიყო და სწორედ აქედან კეთილს ინებებს და გადავა ბეთილში და იქ დაიწყებს ცხოვრებას. აი ამბავი, რომელიც წარმოდგენილია წმინდა წერილში. იაკობი დასახლდება ქალაქ სიქემთან. ის იყო ძალიან ცნობილი ქალაქი, ძალიან კარგ სტრატეგიულ ადგილას გაშენებული და საკმაოდ ისეთი გამაგრებული ფორპოსტი. ანუ გარკვეულწილად იაკობი და მიწა შეიძენს, შეიძენს და გარკვეულწილად აი იაკობის ცხოვრებაში რაღაც ახალი ეტაპი დაიწყო. აი წმინდა წერილი უწევს ამბობს ასეთ რაღაცას. გავიდა დინა იმ ქალაქის ქალიშვილთან. დინა გახლავთ ქალიშვილი იაკობის როგორც გითხარით ლიასაგან. სხვადასხვა ებრაული ეგზეგეტიკა ყურადღებას აქცევს იმას, რომ იმას რა ქვია დინა ძალიან ბაბადით ლია ძალიან ათამამებდა თავის ქალიშვილს, დინას ძალიან ათამამებდაო და გარკვეულწილად იაკობიც ამას ყურადღების მიღმა ტოვებს. მეგობრებო, წმინდა წერილში ჩვენ გვაქვს ერთი თხრობის ძალიან საინტერესო თავისებურება. მე ამას კიდე გავიმეორებ ერთ ადგილას, მაგრამ ახლაც მინდა ვთქვა ამ ადგილას. წმინდა წერილში ჩვენ გვყავს ძალიან დიდი სახურები, აი დიდი ადამიანები, ეპოქის შემოქმედები. ყველასთან ამას ვერ ვიტყვი, მაგრამ სიმპტომატურია ხოლმე ასეთი დეტალი წმინდა წერილში. აი ეს დიდი ადამიანი, დიდი მსახური. როგორც მამა არ ვარ. ცუდი მამა. აი მამის მოწოდებას ვერ ვსახურებ.
ასეთი იქნება თქვა ნოეს გაზელი იყო ქამის ნოემ გაზარდა ასეთი იქნება მაგალითად იაკობთან ნახავთ ამას ასეთი რამე მოუვა მოსეს ასეთი რამე მოუვა დავითს ასეთი რამე მოუვა ელემონტ თავას ასეთი რამე მოუვა სამუელს ასეთი რამე მოუვა სოლომონს დიდები არის მაგრამ როგორც მამა არ ვარ აი ძალიან დიდი ლაფსუსი აქვს ძალიან საინტერესო მომენტია ამ დეტალებზე ჩვენ მე გავამახვილებ თავის თავაცხადია ყურადღება მაგრამ მიზეზი ერთ-ერთი მიზეზი ამისა ხშირად მოაზრებული ასეთ რამეში რომ იმდენად არის გადაგებული ეს კაცი აი ამ სახურებაზე იმდენად არის მიცემული ამ სახურებას რომ რაღაცისთვის ვეღარ იცის და ეს რაღაც არის მისი გვეზლიშვილი აი ჩვენ ნახავთ ელი მღვდელმთავრის შემთხვევაში ელი მღვდელმთავარს ყავს ორი უარგისი შვილი მაგრამ სამუელს გასწის აი უდიდეს წინასწარმეტყველს გასწრა თავის შვილები ვერ გაზარდა ძალიან საინტერესოა ეს კონტექსტი იცით რომ აი მოსესთან დაკავშირებით ნახავთ რომ აი არ შეიძლება მოსეს გამოპარვოდა ისაც გამოეპარა მე მოვივალ ნახავთ არ შეიძლება სოლომონმა ტახტი დაუთმოს უბრალოდ დაუტოვოს ისეთ რეგვენს როგორც მისი შვილი იყო რომელიც ავიდა ტახტზე არ შეიძლება ეს ლოგიკაში არ ჯდება არ შეიძლება დავითს ასეთ საოცნებას ყავდეს დის შეურაცხყოფელი გაუპატიურა ეს გოგო მამის კვლელი მამის მოსაკლავად დადევნებული ასეთი შვილები ყავს ჩვენ ნახავთ ვილაპარაკებთ ამ მდგომარეობებზე და ეს არიან ხშირად ის ადამიანები რომლებიც ისე არიან გადაგებულები თავიანთ საქმეზე ისე არიან მიცემულები თავიანთ საქმეს რომ რაღაცაზე ყურადღების განაწილებას ვერ ახერხებენ და ალბათ ხშირად სწორედ ოჯახი არის სწორედ ის და ალბათ უცნაურსა მეუღლე უნდა იყოს ის რომელმაც ეს ყველაფერი უნდა რაღაცნაირად ამ ყველაფერში შემწეობა გაუწიოს თავის მეუღლეს ისევე როგორც შემწეს ეძებდა ადამიანს სამოთხეში ასე უნდა ყოფილიყო ესენი შემწენი დიადი მოღვაწეებისა ეს ის ლია გახლავთ ეს დინა იმ ლიას ქალიშვილი გახლავთ რომელზეც წმინდა წერილმა ჩვენ უკვე გვითხრა სუსტი თვალები ქონდაო და ჩვენ მაშინ ვისაუბრეთ ამაზე რომ ეს სუსტი თვალები მარტო ფიზიკურ ხედვას არ გვისწავს ლია რაღაცნაირად სხვანაირად ზომავს ამ ყველაფერს და აი ეს ამბავი გავიდა დინა სიქემის ქალაქ სიქემის ქალიშვილთან იმ ქალაქის ქალიშვილთან რა გასაშავს გავიდა ეს ანიშნავს თავისთავად იმას გაისენა სიტყვა გავიდა წმინდა წერილში და ამ შემთხვევაში კონკრეტულად გულისხმობს იმას რომ დინა კი ერთხელ კი არ შევიდა არა დინამ დაიწყო ამ ქალაქში ხშირი სიარული დაუმეგობრდა ამ ქალაქის ქალიშვილს გახსოვთ თავის დროზე მე თქვენს გეუბნებოდით რომ თხრობა როცა მიდის წმინდა წერილში წმინდა წერილს აინტერესებს ქალაქი იერუსალიმზე ქალაქს არ ეკარება ქალაქიდან გამოყავს სულ აბრაამი ქალაქიდან აახეტიალა ისააკი გერაში აშედეს გერართან სტაკდება იაკობი მივიდა და აი ბეთელთან ქალაქ ლუსთან უпроსოდ გაჩერდა შევა თუ აი თუ შევა დაიკარგება იაკობი არა არ შევიდა გვერდია უარა ქალაქი ძალიან საშიში მომენტია და აი ახლაც ქალაქ სიქემის მახლობლად ამ საშიში ადგილას აი საფრთხილო ადგილას ცხოვრობს დასახდა იაკობი ბეთელში შეიძლება ეს არ მოსვლოდა მას მაგრამ აი აქ სწორედ ეს ხდება მისი ოჯახის წევრი რასაც არ აკეთებს იაკობი იმას აკეთებს ქალაქში იწყებს სიარულს ქალაქის ტიპის მაცხოვრებლობა მოსწონს ის ეგუება იმას თვალირჩება იმაზე რაც მამამთავართან ცხოვრებისათვის სრულად მიუღებელი რაზე რჩება თვალი დინა მისი საცხოვრებით აცხოვრობს დინა მამამისის წესის ცხოვრებით ცხოვრობს როდის გაშლის ამკარებს და როდის აანგრევს ამკარებს და როდის სწავლებს სხვაგან და როდის სადგემთან დახდებიან ეს დინასთვის აბსოლუტურად წარმოუდგენელია მაგრამ ხედავს სიქემელ ქალიშვილებს ყოველდღიურად გამოდიან ერთად წყაროზე ავიცი იქ რაღაცა ქალაქის გასასწაულებია და ერთადერთობია და დინა აკეთებს არჩევანს როგორი ცხოვრებით იცხოვროს როგორ ცხოვრობთ იაკობი ცხოვრობს თუ იცხოვროს იმ ცხოვრებითაც აგერ ეს ქალაქელი ქალიშვილები ცხოვრობენ თავისთავად ხედია დინა ჯანს ვერ მოუწყობს მამამის და არც უწყობს მაგრამ დინას სულში იწყება ეს პროცესი რა პროცესის დასრულდება ერთი ასეთი ამბით შეუყვარდა სიქემის თავის ხამურის ძეს ამასაც სიქემი ქალაქის სახელი აქვს დარქმეული დინა და დაამდაბლა ეს დაწვავასთან ძალიან თუ ყურადღება მიაქცევთ დინა არ არის ძალით ხელყოფილი დინა მებით დაუწვა ხამურის ძეს სიქემის თავის ძეს ეს ხო წარმოუდგენელია ოჯახში წარმოუდგენელი რამეა
ძვინმემ ძალა იხმაროს გასაგებია. ეს გასაგებია. მაგრამ თვითონ ცხოვრების ეს წესი მისაღებად აერჩიოს, ეს არის პრინციპულად წარმოუდგენელი, მაგრამ როდესაც დინა ამ გადაწყვეტილებას იღებს, ეს არ გახავთ მეგობრებო დინა, რომელიც პროტესტს აცხადებს იაკობის ცხოვრების წინააღმდეგ. არა, ეს არის დინა, რომელსაც აღარ შეუძლია შეეწინააღმდეგოს თავის თავს და უარი თქვას ამ ყველაფერს. ამას ძალიან ვთქვით მიაქციოთ ყურადღება მინდა დინას მდგომარეობა, ჩვეულებრივი მდგომარეობა, რომელიც ადამიანში შემოდის, ოდესაც ის ცოდვას უკავშირდება. ცოდვის მთელი სისასტიკე არის მის მიმღებლობაში და არა იმას, რომ მე აღასრულებ. ის არ უნდა მიიღო, აზრობრივად არ უნდა, ასკეტურ ლიტერატურაში ეს არის წარმოდგენილი სწორედ. ცოდვილი აზრი არ უნდა შეიწყნარო, არ უნდა უმასპინძლო, არ უნდა იმას საქმე, რა ქვია, არ უნდა შეიტყო შენში, არ უნდა იმას საქმე, რა ქვია, დაამკვიდრო შენში, თორე ეს ყველაფერი თუ მიიღე და ამ ყველაფერს თუ გაუთქმილდი, მაშინ ის უკვე ყველაფერს გაგაკეთებინებ, შენ ძალა აღარ გეყოფა იმისა, რომ ამ ყველაფერს შეეწინააღმდეგო. მთელი ბრძოლა, უხილავი ბრძოლა ადამიანში მიდის სწორედ ამ დონეზე. ცოდვილ აზრს შეიწყანებ თუ არ შეიწყანებ. ამ შემთხვევაში დინას აღარ შეუძლია უარი თქვას, ვერ იტყვის უარს აი ამ უკანონო კავშირზე, რატო ვერ იტყვის უარს, ვინაიდან მის გონებაში სიქემელთა ცხოვრება, ქალაქური ცხოვრების წესი, აი ეს ყველაფერი, როგორც ცხოვრობენ სიქემელი ქალიშვილები, მისაღებია და სრულიად აი გაიტყბო ეს აზრი თავის აზროვნებაში დინამ. გახდა ეს ამბავი ცნობილი იაკობისათვის, ეს უდიდესი შეურაცხყოფა იაკობის ოჯახისათვის და ძალიან მძიმე სიტუაცია, ძალიან მძიმე ვითარება ოჯახში, ძმები არიან ძალიან გამწარებულები დის ასეთი შეურაცხყოფის გამო და აი უცებ წმინდა წერილი იწყებს საუბარს იმასთან დაკავშირებით, რომ ხამური გამოდის ქალაქიდან და თავის ძესთან და უხუცესებთან ერთად მოლაპარაკებას იწყებს იაკობთან. მეგობრებო, ძალიან საინტერესო ადგილია წმინდა წერილში და აი ამას ძალიან უფრო ყურადღებით მოусვათ, ვინაიდან ჩვენ როცა მე ისრაელზე დავიწყებთ საუბარს, აი ეს ადგილი უნდა გავიხსენოთ. ხამური უბნება ასეთ რამეს იაკობს. განა შენ წინაშე არ არის მთელი ეს, განა ჩვენ წინაშე არ არის მთელი ეს მიწა, რა გვაქვს გასაყოფი მედაში. იქორწინონ შენმა ძეებმა ჩვენ ქალიშვილებზე და ჩვენმა ძეებმა თქვენ ქალიშვილებზე. მიათხოვე დინა ჩემს ძეს, ანუ ხამურის ძეს მართლა უყვარს დინა. ეს არ არის გაუპატიურებული, არა, უყვარს მას და უნდა მასთან ერთად ყოფნა. და მიათხოვე შენი ქალიშვილი ჩემს ძეს და აი ეს სრული ის კონდეს, რა ქვია, აი ეს ნათესაური მოკავშირეობა კონდეს. ყურადღება მიაქციეთ, რას თავაზობენ იაკობს. რომელი იაკობს? ვინ არის ეს იაკობი? ეს იაკობია თავშესაფარი რო არ ქონია რასოს ესეთი. ან დაძდებენ, ან ატყუებენ, ან ამწარებენ, ან უსამართლოდ არის, სულ ტირის, სულ ტანჯვაშია. და უცებ გაჩნდა ძალიან სამწუხარო, მაგრამ ხელსაყრელი მომენტიც. საკმაოდ გამაგრებული ფორპოსტი ქალაქ სიქემის სახით მოკავშირეობას თავაზობს იაკობს. ახლა ეს არის 400 კაცი თუ წამოვა, იაკობი მთელი ღამე მეჯიზვალის გზობამდე არ გაათენებს უწვას იმაში, რომ რამენერად ესომა არაფერი დაუშავოს. აგერ მთელი ქალაქი თავისი გამაგრებული ძალებით იაკობის მოკავშირეა და დაიცავენ მას. ეს უნიკალური ადგილი იაკობის ცხოვრებაში. იაკობი არ შევიდა ქალაქში, მაგრამ ქალაქი გამოვიდა იაკობისაკენ. ეს არის უდიდესი ცდუდება იაკობის ცხოვრებაში. იაკობმა ახლა ეს ქალაქი უნდა გადალახოს. კი შეიძლება იაკობი შესულიყო ქალაქში, მაგრამ იაკობს აქვს სულიერი სიძლიერე, რომ ქალაქში არ შეუხვიოს. მაშინ ისინი არ მოისვენებს, აქით წამოვა და აქით შეეცდება შტატკას იაკობი. ქალაქი აქით ესტუმრა იაკობს. იაკობი ამ ძალიან დიდი ცდუნების წინაშე დგას. აირჩიოს ეს მოკავშირეობა და მტკიცე და მყარად იდგოს მიწაზე, მაგრამ მეორე დაკარგავს იაკობი თუ ეს სიმკიცე აირჩია რა არის ეს. დაკარგავს იმას, ვისაც თავი გადადო, დაკარგავს იმ ფარველობას, რომელიც ფარველობას ღმერთისა გამოდოდა. მეგობრებო, ცოტა მოგვიანებით ჩვენ ვიტყვით ასეთ რაღაცას. წინასწარმეტყველი წარუდგება ისრაელის მეფეზე ეუბნება, ნუ გექნება იმედი ეგვიპტისა, ნუ გექნება იმედი ბაბილონისა, არამედ უფალსა ღმერთსა შესაყოლოსა ტაფანსა და მსახურებდა. ეს არ ნიშნავს, ყურადღება მიაქცეთ. ეს არ ნიშნავს, რომ მეფეო შენ ნუ ფიქრობ საგარეო პოლიტიკაზე, ნუ ფიქრობ ეკონომიკაზე, ნუ ფიქრობ ფინანსებზე, ნუ ფიქრობ ჯარისძლიერებაზე. ეს ამას არ ნიშნავს. პირიქით, მეფეა და ვალდებულია, კეთილი უნდა ინებოს და სახელმწიფო უზრუნველყოს უსაფრთხოებით და სახელმწიფო ინსტიტუტების მუშაობა უზრუნველყოს შესაბამისი შედეგიანობით. არა, ეს იმას კი არის, რომ სახელმწიფოზე არა, ამას კი არის, არა. მთავარზე იფიქრე, ეს თავარი, ანუ ნუ გექნება იმედი. შენ რომ ეგვიპტესთან დაამყარი, ახლა ხელშეკრულება იმის იმედად ნუ იქნებ, რომ ეგვიპტე ძლიერია და დაგეხმარება. იმედი, შენი იმედი იყოს
ცხოვრების სწორი წესი, ცხოვრების აზროვნების მართებული ფორმა. აი ეს არის თავარი სტრატეგია შენი უსაფრთხოებაში და არა ვიღაცა ძლიერი შენი მოკავშირე ხდება. ზუსტად აქედან იწყება ეს ისტორია. რა იქნება ახლა იაკობს? იაკობს ყავს ძლიერი მოკავშირე სიქემის სახით, თუ იაკობს ყავს ძლიერი აზროვნება ღმერთთან ურთიერთობის თვალსაზრისით. აი ეს არჩევანი უნდა გააკეთოს იაკობმა. მართლაც, რას თავაზობს ხამორი იაკობს? სთავაზობს იმას, რასაც ალბათ არც არავის შესთავაზებდა იაკობს წელი თავის ცხოვრების განმავლობაში და ეს არ მომხდარიყო, აზრდაც არ ეკრებოდა თვითონ ხამორს ამისი გაკეთება. როცა ხამორი შებრუნდება უკან. შებრუნდება იმიტომ, რომ ეტყვიან ხამორს აი რაღაცნაირად თითქოს ამ მოლაპარაკებაში გააჩენენ ხელოვნურ ბარიერს. ძმები ეტყვიან, რომ არ აქვთ უფლება გაათხოვონ ქალი წინა დაუწვეთელებზე და თუ ხამორის ძედა მთელი სიქემი წინა დაიწვეთს, მაშინ ეს მოკავშირეობაზე შეგვიძლია დავუწოთ ლაპარაკი. შეთანხმებული არაფერზე არ არიან. ჯერ ანუ შეთანხმების წინაპირობა უნდა შესრულდეს. და ნახეთ ხამორი დასეუბნება სიქემელებს, რომ სიქემში არ იყო წინა დაცვეთის ისა პრაქტიკა და ახლა თუ მეფის ძემ უნდა იქორწინოს და უნდა იქორწინოს ამ პირობით, მაშინ გადაწყვეტილება უნდა მიიღოს ქალაქის საბჭომ მეფესთან ერთად, ანუ მთავართან ერთად და ეს ანუ კონსტიტუციაში უნდა ჩაიწეროს თანამედროვე ენაზე რო ვთქვათ. სიტყვით გამოდის თვითონ ქალაქის მთავარი, ქალაქის სახელმწიფოს მთავარი ხამორი და თავის სიტყვაში, სადაც არ წმუდებს სიქემელებს იმაში, რომ წინა დაცვათა უნდა მიიღონ, ერთ ასე ძალიან საინტერესო რამე სიტყვის. რა დაგვაკლდება რომ ეს გავაკეთოთ? განახვალდა ზეგ ყველაფერი რაც მათია, ჩვენი არ გახდება. მეგობრებო, ხმამ ახლა მომდა ხაზგასმით ვამბობ. აბსოლუტურად მართალია ხამორი. თუ ქორწინება შედგაზე არ ვამბობ, მაგრამ თუ ეს მოკავშირეობა დაიწყო, იაკობმა თუ ყველაფერი ამაზე წავიდა, მთელი იაკობი ასიმილირდება სიქემში. იაკობისაგან აღარ დარჩება არაფერი. იაკობის უდიდესი ღვაწლი იქნება სწორედ ეს, რომ რამენერად ქალაქში თუ არ შედის, გამოსული ქალაქიც არ მიიღოს თავისთან. გადარჩეს უნდა იაკობი ამისაგან. და მართლაც სიქემელები დაუჯერებენ, მოხდება მათი წინა დაცვეთა და ზოგადად წინა დაცვეთა სამდღიან ტკივილებს გულისხმობდა, ტკივილებში გულისხმება მამაკაცი არის ბრძოლის უუნარო, ვერ ნაშვება. ხო ვერ მოქმედებს. ჯარისკაცად არ ვარგა. და სწორედ ამით ისარგებლებენ დინას ღვიძლი ძმები, სიმონი და ლევი და ეკრავებენ ჯარს და სიქემს გაასწორებენ მიწასთან. გადაუვლიან სულობას. აი ეს ადგილი, რომელ ადგილზეც ახლა მე თქვენ მიგიცით, არის ყველაზე და ერთ-ერთი გაუგებარი ადგილი პირადად ჩემთვის, სხვისთვის არ ვიცი, მაგრამ ჩემთვის ეს ადგილი არის ძალიან გაუგებარი. იაკობი ეუბნება თავის შვილებს, ეს რა მიყავთ? რატო გადამამტერეთ ეს ხალხი? იაკობს არ ენატრება ისეთ მეგობრებო, აი ერთი ეს მესმის. იაკობს ენატრება იქნება იმ 7 ცხოვრება დაუდგეს. აი აღარ შეუძლია ამ კაცს უკვე წლები, ათეული წლები ეს კაცი 7 ცხოვრებით ვერ ცხოვრობს. ამდევნიან ანატყუებენ, ამ მცირე, ძალიან მძიმე მდგომარეობაშია და რაღაცნაირად აი ამ ქალაქთან გაჩერდა და თვითონ დაიღალა ყველაფერი ამით იაკობი, დაიღალა და ეუბნება, რატო გადამამტერეთ ეს, ახლა ვინ გვაპატიებს ამას? და სიმონი და ლევი პასუხობენ ძალიან მარტივ რამეს. აბა ჩვენი დის შეურაპატიებინა და აქ სრულდებათ ხო აღაგრძელდება. აი ძალიან მე მაგალითად ჩემს ერთადერთი ეს ადგილი, სადაც დაღლილი იაკობი ჩანს, ეს ამიტომ საინტერესო, თორე რატო ეუბნება იაკობი ამას თქვა და ერთს ვის პასუხის შემდეგ იქ შეიძლება რა მომხდარიყო, მე არაფერი წამიკითხავს, რაც გარდამოცემები ვიცი. აი არაფერი შემოხვედრია. აი ეს ადგილი ასე ბუნდოვნად, პირადად ჩემთვის ასე ბუნდოვნად სრულდება. გამოცხადება აქ ღმერთის იაკობს, იაკობი აქედან აიყრება და დაიწავა ბეთილისაკენ, აზე ჩვენ ვსაუბრობთ სწორედ. მე თქვენ ყურადღებას ახლა აღარ შევაწყენ, დავასრულოთ ჩვენი დღევანდელი თხრობა ერთი ასეთი ამბით. რაქელი ფეხმძიმეთ არის, ის იმშობიარებს, ძიმეზე მძიმე მშობიარობა, ისევე როგორც ესეთი მძიმე მშობიარობა ქონდა რებეკას და საკურველი მშობიარობა ქონდა იმას სარას. დაიბადება ვაჟი, ვაჟს დედა უწოდეს ბენყოდი, ანუ ძე ჩემი სამობისა, ძე ტკივილისა, ხოლო მამა უწოდეს ბენიამინი, ანუ ძე მარჯვენისა, და ძე სიმართლისა. ასეთ შეგვიძლია გადავთვალოთ ეს სახელი. ეს გახლავთ ვაჟი, რომლის მშობიარობასაც რაქელი გადაყვება და კიდევ ერთი სიმწარე და კიდევ ერთი ტკივილი შემოვა იაკობის ცხოვრებაში. ძალიან რო უყვარდა და 14 წელი
მე 7 წელი რომ იმსახურა და 7 დღესავით რო გაიარა აი სული რომ მისდის ისიც აღარ აყავს თავის გვერდით ისიც გარდაეცვალა ამის შემდგომ მოხდება კიდევ ერთი საშინელება მამის პირმშო რუბენი შეურაცხყოფს მამის სარეცელს ის მამამისის ხარჭასთან დაწვება და რუბენს პირმშოობითი უპირატესობა ჩამოერთვება მამისაგან ჩვენ რუბენზე შენ მომისაუბრებთ ახლა მე რუბენზე შეგნებულად არ გავამახვილებ ყურადღებას მე ვნახავთ რატო რუბენი და რატო ესეთი მდგომარეობა და ბოლოს ღმერთი ბეთელში აი ყველაფერს აღასრულებს იაკობი ბეთელში ღმერთი ეცხადება იაკობს და ეუბნება აი აქ დაუმტკიცებს სახელს ამიერიდან იაკობს ეწოდება ისრაელი და ძალიან სიმპტომატურია რომ ამ კაცს ისრაელის სახელად ღვთისაგან დაუმტკიცდება მაშინ როდესაც უკვე 12 ძებავს ბენიამინიც aqავს და აი აქედან ეწოდება მას ისრაელი სწორედ და შემდგომ ჩვენსაც ისრაელზე ვისაუბრებთ ეს არის ერთი კაცის კერძო სახელი რომელსაც ყავდა 12 ძე და იმ 12 ძიდან წამოსული მოდგმის ერთობა წარმოადგენს იმ საოცრებას რომელსაც ძველი აღთქმის ფურცლებზე ისრაელის სამეფო ეწოდება ძალიან კარგია მე ძალიან შეიძლება ცოტა გადაგღალეთ მაგრამ ძალიან გამიხარდა რომ აი იოსების ისტორიამდე მოვედით ჩვენ უკვე შემდეგ შეხვედრაზე ძალიან საინტერესო ისტორიაზე ვიწყებთ საუბარს ძალიან მნიშვნელოვან ისტორიაზე ვიწყებთ საუბარს რომელმაც მერე უნდა გაგვაგებინოს მოსემ უნდა გაგვაგებინოს შემდგომ ძალიან საინტერესო ეპოქა თეოკრატიისა და მერე მონარქიის ეპოქა და მონარქიის ეპოქასაც უნდა გავეცნოთ ძალიან მნიშვნელოვანი დეტალებია იქ როგორც ციტატი გითხრათ ახლა შეგვიძლია რა ვსკითხო პასუხს ეჟებზე გადავიდეთ ეს 12 სუფიგურებს და რა მნიშვნელობა აი ვერანაირად ვერ გაცემ პასუხს ალექსანდრიის სკოლა იყო ამ ნუმეროლოგიით დაკავებული ამ ნომერებზე რა 1-იანი 2-იანი 3-იანი 5-იანი 7-იანი 12 40 10 ასეთი ნომერები მაგრამ ეკლესიამ შემდგომ ეს აღარ გააქცელა და აი არანაირ სიმბოლოები არის აი 12 სიმბოლო ბევრი რამის სიმბოლო შეიძლება რომ მაინც და მაინც ათო 12 ამ კითხვაზე პასუხი არ მქონდა აი სიმბოლოთან დაკავშირებით მაგას აიგივე ეს ანგელოზების ლოცვა ხო აიგივე ეს დაცემულა ეს უბნება ეს ვაშკარად არის სიმბოლური ჩვენ ითხრობის ჩვენ სიმბოლო და ჩვენ გასაგებად დათქვამი ჩვენ გასაგებად დათქვამი ან ეს არ არის ბუკვალურად ასე მოხდა რაღაც ამ გაგებით ამ შინაარსის ამბავი მოხდა თორე ასე არ მოხდა მაგრამ შინაარსის ამბავი მოხდა ანუ დაცემულ ძალას სულ აქვს ეს უკმაყოფილება ეს იმას კენიშოს ეს აქედან მიფრინდება ღმერთის სახელის იმაში ეს უკვე ჩვენი ენაა მაგრამ დაცემული ძალა რო სულ უკმაყოფილოა საფრთხო სამართლით ეს ბუკვალური თხრობა ხო ანუ ეს შეიძლება გავიგოთ ისე რომ ადამიანი ამ მოვლენას დაინახავდა ასე როგორც თქვა ასე არ მქონდა ამიტომ ღმერთმა ასე თქვა მოცა სხვანაირი მაგალითი სიმბოლოების აი გაიხსენო მეტყველებს იმაზე რომ ეს ზოგადად სიმბოლური თხრობა ჩვენ შეგვიძლია აი თელი ეს ძველი აღქვა სიმბოლური თხრობადაც არ აი ერთი პირობით თუ კი მის ისტორიულობას არ ვაკეთებ აი თუ მას როგორც ხოლმე სიმბოლოს დაინახავ აშკარად ძალიან დიდი ცნობილებაში აბსოლუტურად წარმოუდგენელია ამ ისტორიაში უნდა დავინახოთ სიმბოლოები როგორც ისტორია არა როგორც გამონაგონი ამბავი რომელიც სიმბოლური ენით რაღაცა სხვა სინამდვილეზე მელაპარაკება არა ეს ამბავი მართლა მოხდა არა მე რას ვიძახ გამონაგონი ამბავი შეიძლება არ იყოს მაგრამ ეს გამონაგონი ამბავი რა ფორმითაც არის მოყოლილი ხშირ შემთხვევაში შეიძლება აღვქვათ როგორც აი ესეთი სიმბოლურად დაწერილი ფორმა როგორც ეფექტიანზეც ვიკითხებო აი ვთქვათ ღმერთმა ფარაონს შთააგონა რომ გაეკეთებინა რაღაცა ხო ისევე შეიძლება არა მივალ ჩვენ მონადგილზე რა შთააგონა არა ისევე შეიძლება ვიფიქროთ რომ ეს არის სიმბოლური აღწერა იმისა და არა რეალურად ასე კიდევ ერთხელ აი მე ვხვდები რასაც ამბობ ჩემი პასუხიც არ უნდა იყოს ბუნდოვანი მაგრამ თქვენ რას ამბობთ აბსოლუტურად ვხვდები ანუ რა მინდა გითხრათ ისიც რომ გაცემული ძალა უკმაყოფილოა საფრთხო სამართლის ეს არის რეალობა მაგრამ ელაპარაკება ღმერთს რომ იობს ალტომ უყვარ ეს უკვე სიმბოლოა ხო ანუ პირადად წარმოგიდგენთ ღმერთის ზის სახელწოდებიანი კაცი რა გინდა მაშენო და ეს თავისთავად ცხადია ხო მაგრამ ის რომ ის უკმაყოფილოა რომ იობს წყალობა ღვთისაგან ეს სიმბოლო არ არის აი მაგალითად სიტყვაზე ვთქვათ ხო ერკინება ვიღაც კაცი იმას აქვია იაკობს
სიმბოლური თხრობაა, მაგრამ რო ჭიდილი იყო, ეს ბუკვალურია. აი ამ შეკინებასთან დაკავშირებით შეკინებასთან დაკავშირებით ეს შეიძლება თუ არა ესე გავიგოთ, რომ ეს კურთხევა ხო იაკობს აქვს ამ მომენტში და თითქოს მე ასე აღვიქვი, როცა ვკითხულობ ამ მომენტს, ასე აღვიქვი, რომ პირველი იაკობი რეალურად გამორჩეულია, აღმატებულია პირველს და პირველს და ღმერთთან მიდის ჭიდილი, იმიტომ უნდა შეხვდეს მემორიას და უნდა დამორჩილდეს და თეძო იღწო, იმიტომ რომ ეს დამორჩილების მომენტი შეძლოს მეორე დღეს, ანუ ამ ქვეყანაში მაგრამ არა იმის დათმობის ხარჯზე, რისთვისაც თავი გადადო. კი, ანუ ღვთიური ანუ ამ ქვეყანაში დამორჩილება უნდა შეეძლოს და ეს თეძოს ზუსტად აბსოლუტურად გეთანხმებით. კი, ბატონო, ანუ იმ სულიერის ან ეს ყველაფერი იაკობა დათმო როცა სახლიდან წავიდა მაშინ. სულიად გეთანხმებით, აბსოლუტურად მართალია. კი ბატონო, კი. როდესაც ამ ჭიდილის მომენტებს გავდიოდით იაკობის ღმერთთან, ანუ ცოტა დავიბენი რატო ერთ მომენტში ვაღოთ რომ იაკობი ერკინება ღმერთს, მერე ვთქვით რომ აქ რეალურად არის ანგელოზი, მერე ვთქვით რომ არის რეალურად ლოცვა. ანუ რატომ ღმერთში ანგელოზი ვიგულისხმოთ, ხოლო შეკინებაში რატომ ვიგულისხმოთ ღმერთში ანგელოზი სხვადასხვა არსი არის ერთი მხრივ. მერე რო ვიძახით რომ მიდის ჭიდილი და თვითონ მეუბნება რომ შენ ღმერთს ძლიერი. რატო ვინტერპრეტირებთ მაგალითად ისე როგორც თქვენ ახწერეთ და რატო არ შეიძლება სხვანაირად ინტერპრეტირებთ? სხვანაირად როგორ? აი ღმერთს ძლიერ როგორ? აი ეს აი სხვანაირად ღმერთის ძლება სხვანაირად როგორ გავიგო? ღმერთის ძლებად? იმიტომ რომ ღმერთს ძლია არის ფაქტი. ღმერთს ძლია. ეს არის ფაქტი, რომელიც მან აღიარა. ანუ ღმერთის ნება ღმერთს რატო ჩავთავ თამაშს? შეაცვლევინა გადაწყვეტილება ხო შეიძლება ეგეთი რაღაც. როგორ? თუ შეუძლებელია. როგორ? ანუ ღმერთს რაღაცა გადაწყვეტილი ქონდა და ამან შეაცვლევინა ასე ეგეთი რაღაც. ღმერთი ვერ იქნება. გამორიცხული აბსოლუტურად. აბა რას ნიშნავს მაშინ რომ ღმერთს ძლია? საქმეც ეს არის, ნიშნავს ამას, რომ ანუ ღმერთს ძლია ღმერთის ქვემოთ გულისხმობა არა პიროვნული ღმერთი, არამედ გულისხმობა ის სულიერი ძალა, რომელიც დაკავშირებულია ესავთან. ანუ რაღაცა აზრით ხო ესავის ფარველი ანგელოზი მეოხებს ამაზე რომ პირველობს ესავი საფრთხო განაზრახეთ პირველი დაიბადა ესავი ანგელოზსაც არის მე მესმის თქვენი კითხვა აი რას დავავლებ პარალელს ხო არის რომ დაუშვათ ღმერთი ეუბნება რომ უნდა გავანადგურო ეს ქალაქი და იქ მიდის მე ვაჭრობა ხო და რაღაცამდე ჩამოეყოს ან ძველი აღთმის ასე ვთქვათ თხრობაში ღმერთთან რაღაც მოლაპარაკების რეჟიმი შეიძლება არსებობდეს ღმერთს რაღაცა გადაწყვეტილი ქონდეს და შენ ეს გადაწყვეტილება ეგ არის სიმბოლური რაზეც საუბრობ ეს ეგება აქ შეაცვლევინო არა გაიგო საფრთხო საბოლოო განზრახ ეს ყველაფერი შენს გამოსახატავად კეთება თორე ღმერთს ამე თუ შეაცვლევინე ღმერთი აგარ ეგ მაგიაო შეაცვლევინო აბსოლუტურად მე მესმის თქვენ რა კუთხითაც ლაპარაკობ მესმის უბრალოდ ეს არის ის ენა რა ენითაც იქ იმ დროს მოსენ დაანახა იმ დროინდელ სოციალურ და კულტურულ გარემოს როგორი ჭიდილი მიდიოდა, როგორც სულიერი ჭიდილი მიდიოდა სულიერების სფეროში ესავსა და იაკობში. იაკობის შემთხვევაში ეს არის ჭიდილი სულიერ გარემოსთან, ვინაიდან ღმერთის ძლება გამორიცხულია ელშადაია, ის უფალი ყოლა ძლიერია, ღმერთი ვერ იქნება. ვერანაირი საფრთხო ავტორიტეტი ვერ იქნება იაკობის მოწმაში ღმერთს, რომელსაც ძლია იაკობმა. კაი, ცოტა კიდე ანუ ის მართლა ისე ცოტა გაუგებარი გახდა რატო ერთს განვამბობთ ღმერთს და მეორეგან ანგელს გულისხმობთ ამ ღმერთში ამ შემთხვევაში გულისხმობთ იმ აი მოდი ასეთ რაღაცას გეტყვი ერთი წუთით გაბრიელ მთავარანგელოზი ახარებს ყველა წმინდა დედოფალს უფლისული მოვა შობძეს და ასე შემდეგ ფინიშვა ყველა წმინდა ღვთისმშობელისგან იცის თუ არა გაბრიელი ეს საიდუმლო დოგმა იცის ოქროპირი ამბობს მიწირი ეკლესიიდან უწყავს ეციური ეკლესიას მესიის მოსვლის საიდუმლოება
როდესაც ავაზაკი მიდის, როდესაც ავაზაკი შედის სამოთხეში. ჩვენ გვაქვს საკითხავები, ასეთი ნიშნის საკითხები, რომ ანგელოზი იდგას და გაკურებულია, როგორ ბედაო შენ სამოთხისაკენ სვლას. ანუ არ იცის ის, რაც მოხდა. რომ ავაზაკმა ადამიანმა ეს არ უნდა გაბედოს, იმიტომ რომ მოთხინარე מחულით ადამიანის შემდგომი ანგელოზი იდგას, ვეღარ შედის ადამიანი. და ნახავ თანამავალ მასთან ერთად, ხო? შენ დღეს შენთან იქნები სასწაულში. და მყის ვერ მიხრიდა מחულით უცი და გზა უყო ავაზაკს. ანუ სანამ არ დაინახა ის აქ რა ხდება არ იცის ანგელოზი. ყოველდღე მიგცემ მე ვიცი რასაც კითხულობ და ძალიან რატო არ დაიწერა ბოლო-ბოლო შეეკიდე შენ ადამიანს და ანგელოზს და ძლი იმას. ასე დაწერილი იყო და არა შენ ძლი ადამიანს ზუსტად სულად ლეგიტიმური კითხვა მესმესაც კითხვა. მაგრამ აქ ამ შემთხვევაში ამ ადგილას აი ეს ღმერთს შეძლია ღმერთს ნიშნავს ანგელოზის პოზიციიდან არის ნათქვამი რომ ანგელოზი ხედავს რომ ესავე პირველობს. მაშინ იაკობი დაბადებული იყო კაცო პირველი. ანუ ღმერთს იაკობის პირველობა რომ დომებოდა ღმერთს ხო შეეძლო იაკობი დაბადებული იყო პირველი. რატო იბადება მაშინ იაკობი მეორე? ანუ ანგელოზის წინაშეც საფრთხო განგებულება რეალიზებადი ხდება მას შემდეგ რაც ამ ყველაფერს ღმერთი განუცხადებს მას რაღაცა აზრით. არა პირდაპირ გაგებით, არამედ რაღაცა აზრით. ანუ თქვენ ამბობთ, რომ ამ თხრობაში აქტიური აქტორები არიან არა მხოლოდ ადამიანები, არამედ რაღაცა უფრო მაღალი მატერიის სუბიექტები, მოდი ესე ვიტყვი, რომლებიც არიან ღმერთისგან ავტონომიური. არ არიან ავტონომიურად, საფრთხო მსახურების წინაშეება, მათი მსახურება, ნახე. ანუ თუ არის ის ბოლომდე არა, ეს სიტყვა მინდა კარგად დაიმახსოვროთ, ნახეთ. საფრთხო ავტონომიურები არიან, ვერ იქნებიან ავტონომიურები, ანგელოზების ბოლომდე ღმერთს ემსახურებიან, მაგრამ არამინაირს ის განგებულება, რა განგებულებიდაც უნდა იაროს საფრთხო განგებულება, რომ ბეთლემიშვილის საღამო მოხდეს და ბეთლემიშვილის საღამოდან გოლგოთის მისტერიამდე მივიდეს. საფრთხო ცნობადობის, საფრთხო განგების, საფრთხო ზრახვის ეს არის. ანუ ეს ყველაფერი აი ამ წიაღში, აი ამ ჩრდილში, ამ მიფარებულობაში მიდის, აი ჩვენ ძველახელს ნელ-ნელა გავყვებით, ნახავთ რომ სულ გაუგებრად დადის. აი მათემახარებლის სახარების შესავალი რომ წაიკითხოთ, რომ ეს არის იგივე შობისა, ძისა, დავითისა, ძისა, აბრაამისა და ჩამოყვეთ იმ სახელებს, ვინ არიან? საიდან მოდიან? ასეთი თუ იყო აგრა უნდა ხას ეს როგორ გამოდის? ეს უარ მომხდარიყო რა ბეთლემის ღამე არ დადგებოდა? სულ გაუგებარია ეს პირველი თავის ეს ნუსხა ჭამ აბსოლუტურად გაუგებარია, ყველანაირად გაუგებარია. ამ გაუგებრობაში უნდა იაროს თელმა სამყარო, მანამ სანამ ის არ მიიღებს ხსნას თავად ღმერთისაგან. მთელი სამყარო ოქროპირი პირდაპირ ამბობს, ამ ეკლესიიდან ეუწყა იმ ეკლესიას მესიანური მოსვლის საკვია დიდებულებო, აქედან ეუწყა იმათ. ეს ძალიან ხმა გასწა მე მესმის თქვენასაც ამბობ, მაგრამ მე ამაზე რატო წავედი, იცით? ჩვენ როცა დავისწრეთ ეს ლექციები, თქვენ თქვით რომ წმინდა წერილი არასდროს არ ლაპარაკობს რაღაცაზე, რაც ჩვენთვის არ არის მნიშვნელოვანი. ან მით იყო კიდევ რაღაცა სხვა ფაქტები, რომლებიც თხრობისთვის არ არის საჭირო. აბსოლუტურად. მე ვხვდები, აი ღმერთს რო ზლია ეს თხრობისთვის ჩვენთვის რა სიმბოლოს მატარებელია, ანუ ამ სიმბოლოს მატარებელია რომ სულიერი სამყაროს ან სულიერი დასის წინაშე რამდენად გადადებული აქვს თავი იმას იაკობს სახურებისათვის რომ აი ეს არის ფარველობა რომელიც ამ ანგელოს საგდაცაცებული მისი ლოცვაც კი ვერ ცლის იმ ღვაწლს რომელი ღვაწლს ცლის ბჭყალებში დავიდა ღმერთის წინაშე არაფერი არ იცნება მაგრამ უცვალებელია ღმერთი მაგრამ ჩვენი ისტორიული გამომზეურების თვალსაზრისით იაკობის ღვაწლი ნამხელა მყურვალებით აღესრულება რომ იმის საქმეა ანგელოზის ლოცვაც კი ესავთან ვერა ან როგორი სხვა არის ეს სამი და როგორი სხვა არის იაკობი აქ ანგელოზი არაფერ შუაშია აქ ანგელოზი არის უფრო აზრის ასე ვთქვათ ჰიპერბოლიზებასთან დაკავშირებული იმაზისა რომ როგორ არ უნდა ეს იაკობ როგორ არ უნდა ეს ესავს და როგორ უნდა ეს იაკობს ამ შემთხვევაში ერთხმობაა ჩართული მე თქვენ გეთანხმებით აბსოლუტურად რომ საკმაოდ მისტიური ხა მე აღარ გავაგზავნე საუბარი თორე იმაში რა ქვია ებრაული მისტიკა ცოტა სხვა მიმართულებით არის ამ სახელს უკუღმა კითხულობს ლუციფერის სახელთან დადის და მე აი ამ კაბალისტიკაში რაც არის ეს ადამ კადმონი და ეს ის არის და მე იმაში მიყვარს საკმაოდ საკრამენტალური ადგილია გეთანხმებით ანუ ებრაელები რას თვლიან ამ ღმერთის ეს ის არის დაცემული ძალა ან დაცემული ძალა ზლია ეგრეთ თვლიან ანუ ის ვინც ეჭირება დაცემული ძალა ებრაული უკუღმა თუ წაიკითხავ ხო ზუსტად აი იმის სახელი გაარისო დაცემული ძალის სახელი არის რომელიც 120 გადაიტანს
ცოტა ისეთი ის არის, რომ ძიმი ადგილები. ისე მან კანონი იყო, რომ პირველ შვილზე ანუ კანონიც იყო და კიდეში პირველ შვილზე უნდა არ იყო კანონი, არის ტრადიცია, უფროსმა უნდა მიიღოს მრჩეველი. მე კანონში შეიტანს ამას მოსე. ორმაგი წინი. ანუ შემდეგი ხო იუდა იქნება პატრიარქი, შემდეგი 12-ვე ცალ-ცალკე ტომს წარმოშობს. მაგრამ წინაპარი მაგაზე იუდეველებს იმიტომ ეძახიან იაკობში ეს ჭყალებში ვიტყვი პირდაპირ გაგებით არ გამოგოთ ჭყალებში იკარგება ოღონდ სიტყვა იკარგება ცუდი სიტყვა იკარგება არ უნდა მიყო კიდევ უფრო დაფარული ხდება აი იაკობში 12-ად გაიფანტება გესმის კი იუდაში იყრებ თალსახად იაკობში იუდა და ძმანი მისნი კი იუდეველებს იმიტომ ეძახიან არა იუდეველებს მაგიტომ არ ეძახით არა ის ბაბილონის წყობას უნდა დაუკავშირდეთ იუდები არა ბაბილონის წყობას უნდა დაუკავშირდეთ და ასევე სოლომონის რობოამის მეფობას ოდესაც ისრაელი ორად იყოფა იუდას სამეფო და ისრაელის სამეფო და აქ დავითის მოდგმაჩემ ამაზე ვილაპარაკებთ თავის ლოგიკით და აქ ეს არა ეს კითხვები ძალიან საინტერესოა მეგობრებო ამას გავუკვირდით კიდევ ერთხელ ვამბობ მე იაკობის ცხოვრება არ მაინტერესებს აი გაგებით ვამბობ იაკობის ცხოვრება არ მაინტერესებს იმიტომ რომ სადღაც ვიღაცა კაცი ცხოვრობდა რომელიც 157 წელს ასაკში გარდაიცვალა და ის რა მაგრა ილოცა და კოჭლობდა მთელი ცხოვრება არა ამ იაკობიდან მოდის მე ამბები მე ბეთლემთან უნდა მოვიდე ყველაფერი არის ქრისტესთვის ამისთვის მაინტერესებს თავისთავადი მნიშვნელობა არც ერთ ისტორიას არ აქვს ყველაფერი უნდა იხსნას და გაიზრდოს ქრისტეს უნდა შეიკრიბოს ქრისტეში უნდა შეიკრიბოს და ქრისტეს უნდა გაიზრდოს ამიხსნა იაკობის ბრძოლა როგორც აი გენეხომ აღიარებენ იესოს ჯვარცმას რა ახალახს ეს იმდენად თავარი ლოცვა იყო რომ ამ ესე იგი ბრძოლის ნიადაგზე ჩვენ კონტრაქტი გვაქვს კონტრაქტთან დადობილი და ამ კონტრაქტიდან გამომდინარე მარტო ჩვენო რაღაცები გვეპატიებაო ასე ანუ იმდენად კი და იქ არის ხო ხაზგასმული რომ გაამარცხა არამედ გამე ესე მადლი გამოითხოვა მადლიო თავდაბლობი თუ ამასაც აღიარებენ რა და ეს პირობაო აღთქმა რომ დაგვიდგაო ეს აღთქმაში ვარ ჩვენ ცხოვრობთ რამდენად მნიშვნელოვნად წარმოუდგენია ის კი არა იმიტომ რომ აქ არის სწორედ პირველად სახელი ისრაელი აღჭდება ხო ანუ იმიტომ იქიდან დავიბადეთ ჩვენ კი აქიდან მოდის კი იმიტომ რომ ამ ადგილს აი რამდენმაც ხელი მოკიდემდენი ინტერპრეტი რაც მე ვთქვი ხო აი რო გითხრათ კაცად საეკლესიო მოძღვრება ამერიკა რომ უმეტესობა ასე უდგება კიდე რა ვარიანტები არსებობს აი მართლმადიდებლურ ეს რაც გითხარი ანუ სხვა ეს არის ლოცვა იაკობის ღამისთების ლოცვა დასაგებია აი ხა ზოგ მეგობრულად გეტყვით, თქვენ მეგობრულად გამიგეთ თავის თავისადია, არა, რაღაც კრიტიკა და ყვადრებაც არ გამიგო ძალიან ხო? აი, ჩემთვის მაგალითად ხო, განაისომეს საინტერესოა ეს ამ წუთებში რამე რო წამაგითხა ახალი გამაგებინა, ანუ მოძე უბედნიერესი გავხდები, მართლა აი ბედნიერი ვიქნები, რასაც ნიშნავს, მაგრამ რაღაც იმასაც ჩვენაც დღეს ვილაპარაკეთ ხო, აი ამაზე მნიშვნელოვანი დეტალები აქვს. ამაზე უფრო უნდა გავამახვილოთ ჩვენ ყურადღება რომ როგორ გადარჩა იაკობი რომ სიქემელი არ გახდა ეს ძალიან დიდი ჩვენ ხშირად ვფერეთ რომ გადავალთ მოსეზე გადავალთ დავითზე გადავალთ სოლომონზე საულზე ვისაუბრებთ იქ ნახავთ როგორ შემოდის ნელ-ნელა ეს სული ამ ქვეყნის ძლიერების მოიმედეობაზე გადაგებული სული რაც დაუყავს საბოლოოდ ისრაელს რომ ძლიერი მოკავშირე ძლიერი მეზობელი გარანტია ისრაელის გადარჩენისა და სწორედ ძლიერი მეზობელი ხდება გარანტი მისი გაუბედურებისა და განადგურებისა. მაგ ქალაქზე რაც იყო თხრობა მან საერთოდ ძალიან საინტერესო რაღაც გამოვიდა, იმიტომ რომ ამისი გოგო შევიდა ქალაქში ვიღაცებთან დამეგობრდა თავის ნებით იქ დაწვა მერე ამის ძმები ადგნენ იმათ მოათხოვეს კი მერე გაუჩალიჩეს, გაწყვეტეს მთელი ქალაქი დაანგრიეს და ფაქტობრივად გაუჩალიჩეს. კი, ზუსტად, კი. რა ხდება? კი, აი ეს ცხოვრება. კი, მართლა. ზუსტად, აი ვერანაირი მორალური კრიტერიუმს მე ახლა ვერ მოგიყენებ და ვერანაირი მორალური კრიტერიუმით მაგას ვერ აღიხსნა. ეს იყო აი, ანუ წინა დაცვათან რომ მოითხოვეს, სინატურაში მოითხოვეს. თან მამა არ წვითავს ამას.
აი იაკობი აი შვილები იღებენ ინიციატივას ძალიან კაი დაკვირვება აი იაკობი თითქოს და აი საერთოდ სადღაცაა გასული ვერ მოქმედებს ამაზე აი თითქოს და აი როგორ იაკობს ხედავს აი ბეთილში რო წასულიყო და თავისი ახალ დროზე აღესრულებინა ეს რაღაც არ მოვუდით აი ეს მომენტია ეს რაღაცა ეს მოღვაწეობის რაღაც კრიზისული მონაკვეთი არის ნამდვილად არის კი ბოლო კურთხევაში მე ვარწდები მაგოშიც მე ამის გამო კი არაცხელთან იცოდეთ წევა კურთხევას არის წინასწარმეტყველება ანუ წინასწარმეტყველებს მათი ეს სწორედ აი ამ ზოაუბრობისგან მოთა აი ამ ესეთები რო ხართ ეს დაგება კი გამოწავოთ იმას კი სულად ფასდება ამათი კი თავის ოღონდაც ეს წინასწარმეტყველებაა რა კი შეფასებაც არის საქციელის ცალსახან მაგრამ ცალსაქციელის შეფასება ხდება ასე თქვა საშუალება წინასწარმეტყველებისა რაც მართალია ლევის ტომი იქნება ძალიან საინტერესო ტომი